დილა მშვიდობის ყველას, მოგესალმებით. გილოცავთ 22 მაისს. კიდევ ერთ მორიგ და მშვენიერ სამაისო დილას საქართველოს დედაქალაქში და სრულიად საქართველოში ყველას წარმატებულ ბარაქიან, რაც თავარია, მშვიდობიან და ჯანმრთელ დღეს გისურვებთ. იმედია დღესაც ისეთივე საქმიანები იქნებით, როგორც ამას ბოლო რამდენიმე წელიწადია გისურვებთ საქმიანი დილის ეთერით. მე გიორგი ისაკაძე ვარ და წარმოგიდგენთ საქმიან დილას. პრემიერ-მინისტრი შეერთებულ შტატებშია. პირველი ვიცე-პრემიერი შეერთებულ შტატებშია და ეკონომიკის მინისტრი. ვიცე-პრემიერი და საგარეო საქმეთა მინისტრი მიხეილ ჯანელიძე შტატებშია. მოკლედ აი ასე. დაგტოვეს ობლად სამშობლოში. ეჭვი მაქვს სახელმწიფო კანცელარია შესაბამისი შინაგანაწესის თუ პროტოკოლის თანახმად მოვალეობის შესრულებას ადგილზე კიდევ ერთ ვიცე-პრემიერს გიორგი გახარიას დააკისრებდა. ეხლა სხვა ვიცე-პრემიერზე ინფორმაციას მე არ ვფლობ. ეს უკანასკნელი კი თავის კოლეგებს და მთავრობის მეთაურს საქართველოში უკვე ქვეით პატრულს, ანუ ტურისტულ პატრულს დაახვედრებს, რომელმაც უკვე მონიშნეს თბილისის ქუჩები და შესაბამისი პატრულირებაც დაიწყეს. ჩვენი დელეგაციის შტატებში მასპინძლობს კიდევ ერთი ყოფილი მინისტრი, მათი მასპინძელი ყოფილი სახელმწიფო მინისტრი, ამჟამად კი ჩვენი ელჩი შეერთებულ შტატებში დავით ბაქრაძეა. მანაც გაგვიზიარა ყველაზე მეტი გიორგი კვირიკაშვილის და სახელმწიფო დელეგაციის ვიზიტზე შეერთებულ შტატებში. ჩვენ განვიხილავთ ორმხრივი თანამშრომლობის ყველა მიმართულებას და იგეგმება შეხვედრები აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებთან. ჩვენ აღვნიშნავთ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დაარსების 100 წლისთავს, რომლის ფარგლებშიც უკვე მეორედ გაიმართება სტრატეგიული თანამშრომლობის კონფერენცია, რომელსაც ასევე პრემიერ-მინისტრი გახსნის. და ვიზიტის ფარგლებში ასევე იხილებოდა ყველა ის საკითხი, რომელიც საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიულ ხასიათს განაპირობებდა. ეს არის თავდაცვა, უსაფრთხოება, ეკონომიკური თანამშრომლობა. რა თქმა უნდა, საუბარი შეეხება საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესსაც. დიახ, ასეა, დაველოდოთ როგორ ჩაივლის და როგორი რაპორტინგი ექნება მთავრობას ჩვენს მიმართ ამ მნიშვნელოვანი ვიზიტის შემდეგ. გიორგი კვირიკაშვილი შეერთებულ შტატებში სახელმწიფო მდივანს მაიკ პომპეოს შეხვდა. საუბრის ძირითადი თემები შეერთებული შტატების და საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობის დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხები და ორმხრივი კავშირების განვითარების პოზიტიური დინამიკა იყო, ასევე საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესი და ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებული გამოწვევები. მთავრობის კანცელარიის პრესამსახურის ინფორმაციით შეხვედრის დასაწყისში პრემიერმა მაიკ პომპეოს თანამდებობაზე დანიშნა მიულოცა და წარმატებული საქმიანობა უსურვა. მთავრობის მეთაურმა სახელმწიფო დეპარტამენტის სტუმართა წიგნში სამახსოვრო ჩანაწერიც გააკეთა და შეხვედრის დასრულების შემდეგ გიორგი კვირიკაშვილმა და მაიკ პომპეომ უკან გიორგი მირცხულავა მედიისთვის განცხადებები გააკეთეს. და საკმაოდ საინტერესოა. მოკლედ წარმატებები საქართველოს ფედერალური და ცენტრალური ხელისუფლებიდან აჭარის ავტონომიისკენ გადავინაცვლოთ. იქაც სიახლეებია. ძალიან კარგი ამბავია, რომ სამინისტროები განთავსდებიან ერთ შენობაში და დანარჩენს რო გამოუჩნდება, ანუ დაცრილ სამინისტრო შენობებს კერძო მესაკუთრეები. აი ესეთი გადაწყვეტილება მიიღო აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობამ. საპროექტო სამუშაოების შესყიდვის მიზნით ტენდერი უკვე გამოცხადებულია და პროექტის და ხარჯთაღრიცხვის დოკუმენტების მოსამზადებლად 466,000 ლარი არის გათვალისწინებული. როგორც BMG-ს აჭარის ეკონომიკისა და ფინანსთა სამინისტროში განუცხადეს, ყველა უწყება ერთ სივრცეში განთავსდება და მოქალაქეებით სერვისებს უფრო მარტივად მიიღებენ. მშენებლობის დასრულების შემდეგ შენობები, სადაც დღეს სახელმწიფო სამთავრობო უწყებებია განთავსებული, გაიყიდება. თქვი კიდეც რაც მომწონს, რომ ახალ შენობაში, რომელიც ბათუმში მამია კობახიძის 119 ნომერში უნდა გაშენდეს, 23 უწყება განთავსდება. ერთ შენობაში 23 უწყება არის კარგი, მაგრამ აი 23 უწყება ცალკე ერთად აღებული, აი ნამეტანია და ვერაფრით ვერ ხვდები ავტონომიას, რატომ ყავს იმაზე აი ამ მოცულობის და აი ამ რაოდენობის სამინისტრო დაუწყება. რაში როცა ავტონომიის ბაზაზე შეიძლება მართლა ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი აიწყოს მცირე, ნაკლებ ხარჯიანი და ეფექტური მმართველობის.
ვისი გადაწყვეტაც თავიდან ბოლომდე შეუვლიათ თავად, მათ შორის აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო იქნება ამ შენობაში, ჯანდაცვის და სოციალური დასვის სამინისტრო, სოფლის მეურნეობა, განათლება, კულტურა, სპორტი, გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამმართველო, ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტი, რომელიც ასევე სავარაუდო სამინისტროდ გადაკეთდება, საავტომობილო გზებისა და სამელიორაციო სისტემების მართვის დეპარტამენტი და მოკლედ სხვა. ამავე შენობაში ასევე უნდა განთავსდნენ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საარჩევნო კომისია, შპს სტადიონი, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის სავაჭრო სამრეწველო პალატა, სახელმწიფო კომპანია გოდერძი რიზორტი და სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურიც. ასევე მინდა რომ ევროპის ნაწილზე გადავინაცვლოთ რეადმისიის თემებზე 4 თვის განმავლობაში ევროკავშირის შენგენის წევრი ქვეყნებიდან რეადმისიას საქართველოს 1260 მოქალაქე დაექვემდებარება. შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს ინფორმაციას, საიდანაც ირკვევა, რომ 2018 წლის 1 იანვრიდან 30 აპრილის ჩათვლით რეადმისიის მოთხოვნით მიღებულია 1290 განაცხადი, აქედან 1260 თანხმობა ეთქვა 30 ზუარი. აღსანიშნავია, რომ ყველაზე მეტი მოქალაქე 854 საქართველოში რეადმისირებული იყო გერმანიიდან, აი აგერ ხედავთ გრაფიკზე. მეორე ადგილზე გახლავთ საფრანგეთი 105, ჰოლანდია 102, ავსტრია 88, შვედეთი 29 და საბერძნეთიდან რეადმისირებულია 21 საქართველოს მოქალაქე. აღსანიშნავია, რომ რეადმისიისა და ტრანზიტთან დაკავშირებულ ყველა სატრანსპორტო ხარჯს ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აქაც ჩვენს თანხებს ეხება და სახელმწიფო ბიუჯეტს ამბავი, სახელმწიფო საზღვრამდე ანაზღაურებს მოთხოვნით წარმოდგენის სახელმწიფო. შესაბამისად, საქართველოს მოქალაქეების საქართველოში რეადმისირების ხარჯები ანაზღაურებულ იქნა ევროკავშირის იმ წევრი სახელმწიფოების მიერ, საიდანაც მოხდა მათი რეადმისირება. მოკლედ აი ესე დავაექსპორტეთ ჩვენი მთავრობა მოკლე, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი შტატებში. მოდი ახლა სხვა ექსპორტს გადავხედოთ. აი ფასი რო არ უარდება არც ერთ ფორმაციაში და პოლიტიკური მმართველობის პირობებში. 2017 წელს საქართველოსთან 71 მილიონი დოლარის დაუმუშავებელი და ნახევრად დამუშავებული ოქროს ექსპორტი განხორციელდა. 71 მილიონი დოლარი. BMG-ისთვის მიწოდებული ინფორმაციის მიხედვით გასულ წელს ამ კატეგორიის 3 ტონა ოქროც გავიდა ექსპორტზე, რაც შეეხება საექსპორტო არეალს 2013 წლიდან დღემდე ბაზრები პრაქტიკულად უცვლელია. საქართველოსთან ოქროს ექსპორტი ძირითადად ხდება შვეიცარიაში, არაბთა გაერთიანებულ საემიროებში, თურქეთში და კანადაში. და ეს გეოგრაფია, როგორც მოგახსენეთ, არ შეცვლილა დიდად. სადაც გასულ წელს არის საუბარი, მაინც წამყვანი არის შვეიცარია და იქ სწორედ 64 მილიონი დოლარის ოქროს ექსპორტი განხორციელდა 71-დან, რაც ნიშნავს, რომ შვეიცარია აქ დომინირებს. ბოლო 5 წლის სტატისტიკის მიხედვით კი 2013 წელს საქართველოსთან 73 მილიონი დოლარის 4 ტონაზე მეტი დაუმუშავებელი და ნახევრად დამუშავებული ოქროს ექსპორტი განხორციელდა. 2014 წელს 39 მილიონი, 2015-ში 62 მილიონი დოლარი, 16-ში 81 მილიონი. აი რაც შეეხება 2018 წლის პირველი კვარტლის მონაცემებს, საქსტატი გვეუბნება, რომ მარტში, იანვარ-მარტში, პირველ კვარტალში უკვე 20 მილიონი დოლარის ოქროს ექსპორტი არის განხორციელებული, საიდანაც 17 მილიონი დოლარი სწორედ დაუმუშავებელი და ნახევრად დამუშავებული ოქრო შვეიცარიაში გავიდა. აი დროებით იმპორტირებულ ხელოვანებსაც რაც შეეხება, კიდევ იმპორტის ნაწილზე დავუბრუნდეთ, ანუ როგორც არის საუბარი, იმპორტირებული ხელოვანები უფრო სწორად. Plexi არენაზე Check-in Georgia's ღირსეული გახსნა ჰქონდა მაესტრო მორიკონეს გაუვიწყარი კონცერტით, რომელშიც თბილისის ოპერის 70 კაციანი გუნდიც მონაწილეობდა, ასე შეაფასა შტატებში გამგზავრებამდე პირველმა ვიცე-პრემიერმა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილმა ენიო მორიკონეს კონცერტის დასრულების შემდეგ მაესტროს კონცერტი შესაძლოა ვერაფერს გეტყვით არ დავსწრები ვარ და თუ ვერ დავესწარი ჩემი პრობლემაა და არავის ისხვისი, თუმცა მორიკონეს რეპერტუარი ბევრი სხვადასხვა და
მის რეპერტუართან დაკავშირებით ბევრი სხვადასხვა და განსხვავებული მოსაზრებები წავიკითხე. თუნდაც იმის აღნიშნული, რომ ამბობენ, რომ მაესტროს არ შეუსრულებელია ის კომპოზიციები, რომელიც განსაკუთრებით პოპულარულია საქართველოში და მრავალი თაობის, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებაში შეასრულა გადამწყვეტი როლი. თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ამ ღონისძიებამ და ამ საღამომ წარუშლელი შთაბეჭდილება დატოვა დამსწრე საზოგადოებაზე ბლექსი არენას. ინფორმაციისთვის ცნობილი იტალიელი კომპოზიტორისა და დირიჟორის ენიო მორიკონეს კონცერტზე სულ 6573 ბილეთი გაიყიდა. BMG-ისთვის კომპანია ბლექსი არენას საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მიერ მოწოდებული ინფორმაციით დარბაზი სულ 10000 კაცამდე იტევს ბლექსი არენა, მაგრამ აი ესეთ კონცერტებზე, სადაც მუსიკის, შესაბამისი არანჟირების და ცხადია წამყვანი ხელოვანის გათვალისწინებული დასადგომი ბილეთები არ გაყიდულა და შესაბამისად მცირდება ბილეთების რაოდენობა და ამიტომაც არ იყო სავარაუდოდ 10000. აი რაც შეეხება იმას, შეიძინეს თუ არა მორიკონეს კონცერტზე დასაცრები ბილეთები საზღვარგარეთიდან, ამას ბლექსი არენა, კომპანია ბლექსი არენაში აცხადებენ, რომ აღნიშნული ინფორმაცია კომპანია ტექნიკის, რომელიც ყიდა ამ ბილეთებს ჯერჯერობით არ დაუთვლია. კარგი, დაველოდებით, თქვა ჩვენს გვიყვარს, მორიკონე იქით იყოს და აი ამ რანგის ვარსკვლავისა და კლასიკოსის სტუმრობა ნებისმიერ შემთხვევაში საინტერესო და აღნიშნვის ღირსია და რთულია. არ დაეთანხმო პირველ ვიცე-პრემიერს დიმიტრი კუმშიშვილს, ალბათ ჩეკინ ჯორჯიას ღირსეული გახსნა შედგა, როგორც თვითონ ბრძანებს, თუმცა აი რამდენად ღირსეულად, სწორად და ყველანაირი თუნდაც მათ შორის კორუფციული ეჭვის გამორიცხვით აგრძელებს ეს პროექტი საქმიანობას, აი ეს ცალკე განხილვის საგანია. ჩვენი ზრუნვის საგანი იყო, არის და დარჩება საბიუჯეტო სახსრების ჩვენი აზრით, არასწორად განაწილების პრინციპები, რომელიც უნდა გამოირიცხოს და არა გააძლიეროს ნებისმიერი და ყველა ეჭვი შესაძლო კორუფციულ სქემებზე კულტურის სფეროს სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსების მიმართულებით. ამის ნათელი დასტურია, რომ მთავრობის გადაწყვეტილებით პროექტ ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში გამოცხადდა ინტერესის გამოხატვა და შეარჩიეს მუსიკალური ღონისძიებები და არტისტები, რომელთაც ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია დარბაზის ქირას გადაუხდის. კერძოდ, მაგალითად რომ იცოდეთ, ბლექსი არენას მომსახურება ჯდება 45000 ლარი. თბილისის საკონცერტო დარბაზის ფილარმონიაზეა საუბარი. თუ რაიმეს მოინდომებთ ჩემო საქმიანობა 25000 ლარი უნდა მოიმარჯვოთ, ხოლო აი ბათუმის მუსიკალური სახლის დაქირავება 7000 ლარზე ნაკლები არ დაგიждდებათ. ანუ სახელმწიფომ გადაწყვიტა, რომ დააფინანსოს და უპოვოს შემოსავლის წყარო იმ ობიექტებს, რომელიც არის აშენებული და მადლობა აშენებისთვის, ან მართვაში ჯერ კიდევ წინა ხელისუფლებიდან, თავად ამ ხელისუფლების, ანუ დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენელთა კანკარგვაშია. მოკლედ, მაშინ რა გამოდის, რომ ბიძინა ივანიშვილმა ააშენა და მადლობა მას და კიდევ ერთხელ მადლობა და თან ბოდიში, რომ შემდგომ ეს ყველაფერი მე უკვე მართვაში გადავიდა და აი ამ ფორმით, რომ ოდესმე განვითარდეს შოუ ბიზნესი საქართველოში, ვიღაცებს სურს, რომ მუდმივად იყოს ისეთ ნემსზე ან ნარკოტიკზე, რომელიც ვერასდროს ვერ განავითარებს საბაზრო ეკონომიკას ამ სფეროში, მუდმივად წაახალისებს და საკმაოდ დასაბუთებულად გააღვივებს ეჭვებს კორუფციაზე ამ სფეროში. ჩვენ გადასახადის განამხილველთა თანხებს თუ შეიძლება შეეშვით და მე უკვე რაც გნებავთ ის აკეთეთ საკუთრების თუ საჩუქრების ფარგლებში, რომელიც აღმოჩნდა, რომ არც თუ უანგაროა. და კიდევ მადლობა და კიდევ ბოდიში. ამ ყველაფერს თუ არ მოუფრთხილდებით, არ დავზოგეთ, არ ვისწავლეთ დაზოგვა და საერთოდ არ ვიარეთ ამბიციური გამდიდრებისკენ, ამ ქვეყანას არ უწერია წარმატებული ეკონომიკური მომავალი. ხო და ვიდრე ჩვენ ძიძების რეესტრის და სხვა რეგულაციების განხილვით ვართ დაკავებული, მსოფლიო ვითარდება და საქართველოს სულ ნაკლები და სრულიად მილევადი უპირატესობები რჩება საკმაოდ მძიმე კონკურენტულ სივრცეში. და მაინც არ მდიდრდებიან ყველაზე სწრაფად.
კითხვაზე პასუხის გასაცემად უკვე ანა ლაპიაშვილს მივესალმები, ანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის გიორგი. 2000 კარგად ვცნობ და ვიქნებით საიმისოთ რომ საქმიანად გავაგრძელოთ ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა და ყველას ბედნიერი დღე მინდა უსურვოთ, თუმცა ამისთვის ჯერ დილა საქმიანად უნდა დავიწყოთ და საინტერესო ინფორმაციებიც მოვისმინოთ. მოკლედ, კითხვასთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ დასვი. 2017 წელს მსოფლიოში მილიარდერების რაოდენობამ რეკორდულ მაჩვენებელს მიაღწია. Wellsix-ის მონაცემებით მსოფლიოში 2754 მილიარდერია, რაც 291-ით მეტია 2015 წლის პიკურ მაჩვენებელზე. მილიარდერების რაოდენობის ზრდა უმეტესად აზიას უკავშირდება. ორგანიზაციის მონაცემებით მილიარდერების ქონება 2017-ში კიდევ უფრო სწრაფად გაიზარდა, ვიდრე მსოფლიოს სხვადასხვა რეგიონებში მოსახლეობის რაოდენობა. 18%-ით გაზრდილია მსოფლიოში ქალი მილიარდერების რაოდენობაც. პლანეტის ყველაზე მდიდარი მოსახლეობის კვლევის მიხედვით კი ამჟამად აზიაში მეტი მილიარდერი ცხოვრობს, ვიდრე მაგალითად ჩრდილოეთ ამერიკაში. რეგიონში მილიარდერების რაოდენობა 29%-ით გაიზარდა და 784 შეადგინა. ჩრდილოეთ ამერიკაში ზრდა იყო მხოლოდ 11%-იანი და მილიარდერთა რაოდენობა აქ 727-მდეა გაზრდილი. ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც აზიამ მილიარდერების რაოდენობით ჩრდილოეთ ამერიკას გაუსწრო. ამჟამად მსოფლიოში მცხოვრები მილიარდერების 28%-ზე მეტი სწორედ აზიაშია თავმოყრილი. ევროპაში კი მათი რაოდენობა 29.8%-ით განისაზღვრება. ჩრდილოეთ ამერიკაში მილიარდერთა 26.4%-ით ცხოვრობს და ის მესამე ადგილზე ამ მონაცემით. შუა აღმოსავლეთში კი 6.9%. აზიაში მილიარდერების ქონება ჯამში 49%-ით არის გაზრდილი და შეადგინა 2.3 მილიარდი დოლარი. ჩრდილოეთ ამერიკაში კი 22%-ით ზრდა არის დაფიქსირებული და ევროპაში 14.9%-ით. ყველაზე შესამჩნევი ზრდა ქვეყნების მიხედვითაც თუ მივყვებით, აღმოჩნდა, რომ ჩინეთში იყო 61%-იანი. ამჟამად ჩინეთის ყველაზე მდიდარი მოსახლეობის ქონება $1.1 მილიარდ აჭარბებს. ისე როცა მთელი მსოფლიოს მასშტაბით მილიარდერების თვლას ასე წარმატებით ვახერხებთ, საქართველოში უმუშევრობის დათვლის პრობლემა ჯერ ისევ მოუგვარებელი ხრჩება. აღმოჩნდა, რომ საქართველოს სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა დასაქმება უმუშევრობის დათვლის მეთოდოლოგია კიდევ ერთხელ შეცვალა. გარდა ამისა, გასული წლების სტატისტიკაზე გავლენა იქონია ამ ცვლილებამ და 2014 წლის საყოველთაო აღწერის შედეგების მიხედვით დაკორექტირებულმა მონაცემებმაც გარკვეული მოდიფიკაცია განიცადა. სახსტატის ინფორმაციით 2017-ში დასაქმებულთა რაოდენობა ქვეყანაში 10.645 კაცით შემცირდა და 10.707.000 შეადგინა. თუმცა 2500-ით შემცირდა უმუშევართა რაოდენობაც. სახსტატი ასევე აღნიშნავს ამ ახალი მეთოდოლოგიით დათვლის შედეგად, რომ დასაქმებულთა რაოდენობის შემცირება სამუშაო ძალის შემცირებით არის განპირობებული. ანუ უფრო ცოტა ადამიანი ყავს ქვეყანაში, ვისაც მუშაობა შეუძლია ფიზიკურად, ასაკის მიხედვით თუ ასე შემდეგ. დასაქმებულების შემცირება თვით დასაქმებულების 33000 კაცით შემცირებამ განაპირობა. დაქირავებით დასაქმებულების რაოდენობა კი 22700 ადამიანით გაიზარდა. სხვა შორის ერთი რაც შემიძლია დაზუსტებით გითხრა, რომ შესაძლოა ეს გადახედვა საჭირო იყო, მაგრამ დროშის სრულიად არაადეკვატურად მოხდა. რატომ ეხლამდე? ამას ვერ ხვდები. ალბათ ამასაც თავისი ახსნა აქვს და გუშინ დიდი ყურადღებით უსმენდი სახსტატის ახალ აღმასრულებელ დირექტორს გოგიტა თოდორაძეს და დარწმუნებული ვარ, კითხვებს ამ თემაზე მომავალშიც გავაგრძელებთ. რაც შეეხება სამუშაო ძალას, რომელზეც ანამ შესავალი გააკეთა და საკმაოდ მწყობრი. სამუშაო ძალა რომ ქვეყნიდან გადის, ეს უკვე რამდენიმე წლის წინ შეუცვლელი რეალობაა და როგორც ჩანს, იმდენად თვალშისაცემი, რომ სადეპუტატო მანდატის მიუხედავადაც რეალობაზე ხაზგასმას მართველი გუნდის წევრებიც აღარ ერიდებიან. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომაზე ქართული ოცნების სამტრედიის მაჟორიტარი დეპუტატი გია მიქელაძე ფულადი გზავნილების ზრდის მიზეზებით დაინტერესდა და ფინანსთა მინისტრის მოადგილეს გიორგი კაკაურიძეს ესეთი კითხვაც დაუსვა. როგორც მოვისმინეთ, ფულადი გზავნილები გაზრდილია და გზავნილები იმიტომ ხომ არ გაიზარდა, რომ მოსახლეობა გავიდა ქვეყნიდან. და ხომ არ გაქვთ ინფორმაცია, რამდენი პროცენტით არის გაზრდილი ქვეყნიდან მოსახლეობის გასვლა. იკითხა პარლამენტარმა. თავის მხრივ დეპუტატს ფინანსთა მინისტრის მოადგილემ ბატონმა კაკაურიძემ, ეს ლაშახუციშვილია, 2018 წლის პირველ კვარტალში ფულადი გზავნილების 22.8%-ით ზრდის მიზეზები განუმარტა და სტატისტიკაში ეთყობა აქაც გვიჭირს, როგორც აღმოჩნდა კაკაურიძე ამბობს, რომ არ აქვს ზუსტი ინფორმაცია, რამდენმა ადამიანმა დატოვა ქვეყანა და ამის სტატისტიკური ინფორმაცია არ აქვს, მაგრამ ამბობს, რომ ფულადი
გზავნილების გაზრდას ამას ნამდვილად ვერ დავაბრალეთ. მისი პასუხი არის გზავნილების კვლევა 2014 წლის შემდეგ დაიწყო, თუ გახსოვთ, ესე მიმართა მან პარლამენტარებს და კონკრეტულად ბატონ მიქელაძესაც, რომ ეკონომიკური პრობლემები იყო საბერძნეთში, რუსეთში, საიდანაც ყველაზე მეტი მოცულობის თანხებს გზავნიან ჩვენი თანამოქალაქეები. აი 2016 წლიდან ამ ქვეყნებში ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებასთან ერთად ეს ცხადია აისახა გზავნილებზეც, თუმცა კრიზისამდელ დონეს ჯერ ვერ დაუბრუნდით. აი ესე განმარტა პასუხი პარლამენტარისა ფინანსთა მინისტრის მოადგილემ ბატონმა კაკაურიძემ. რაც შეეხება 2018 წლის პირველ კვარტალში წმინდა ფულადი გზავნილები, წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით შეიძლება ეს არ დაუბრუნდა ძველ და ძალიან მნიშვნელოვან ნიშნულს, რომელიც იყო 2013 წლამდე პერიოდში, მაგრამ მაინც არის ზრდა და ეს არის თითქმის 29%-იანი ზრდა, 22.8%-ით და ჯამში ამან 301 მილიონი დოლარი შეადგინა. ფულადი გზავნილების ყველაზე დიდი რაოდენობა არის გაზრდილი ისრაელში, აი ხა ხედავთ გრაფიკზე. იტალიიდან 42%-ით არის ზრდა, საბერძნეთიდან 27.6%-ით, ჩემო ბატონო. თურქეთიდან და რუსეთიდან 6.3%. საქართველოდან ოჯახის სარჩენად წასული ემიგრანტები ეხა ტოჩინოშინის მსგავსად ბევრ შეიძლება არ გამომართლა და ესეც არის. თუმცა ამჯერად და კიდევ ერთხელ წარმატებული ლევან გორგაძის მორიგი ასპარეზობა მან მეცხრე შერკინებაც მოიგო, ტოჩინოშინმა ნაცუბაშოზე ეს მეცხრე დაპირისპირებაც პირწმინდად მოიგო და ნაცუბაშოს მეცხრე დღეს ტოჩინოშინის მეტოქე მესამე მეგაოშირირა დიეშო ჰაიატო იყო. აი ტოჩინოშინს მარტო მადლობა იმისთვის, რომ ესეთი ტერმინოლოგიას გვაზიარა. მას ამ მის მოწინააღმდეგეს ჰაიატოს, რომელსაც ტურნირზე უარყოფითი ბალანსი ჰქონდა, იგი 2 მოგებით და 6 მარცხით იყო წარდგენილი. სპორტსმენები ერთმანეთს ჯამში 4-ჯერ შეხვედროდნენ და ტოჩინოშინმა მეტოქის დასძლევა 3-ჯერ მოახერხა, აი ეს იყო მეოთხე. ძალიან მარტივად მოიგო ლევანმა ეს ბრძოლა. მან მავაში ხელის ჩავლება პრაქტიკულად ბრძოლის დაწყებისთანავე მოახერხა და მეტოქე დოჰიოდან იორიკირით უკაცრავად იორიკირით გაიყვანა. ტოჩინოშინი 9 მოგებით გაზაფხულის ბაშოს ლიდერია. ლევან 8 გამარჯვება და თითო მარცხი აქვს იოკუძუნა ჰაკუპოსა და იოკუძუნა კაკარიუს. ჩემ რედაქტორებს მივასიფტილებ ვათხოვ. ტოჩინოშინი კიდევ უფრო უახლოვდება ოძეკის ტიტულს და ძალიან კარგი შანსი აქვს კარიერაში, რომ იმპერატორის თასს მეორედ დაეუფლოს. ტოჩინოშინის წარმატებებმა იაპონური მედია საქართველოსით დაინტერესა. გარდა იაპონელი ტურისტებისა, რომელსაც გუშინ ერთ-ერთ არჩეულებრივ წყულზე მოგიყევით. იაპონურმა ტელევიზიამ და მადლობა ლევან სილაგავას ამ მასალის მოწოდებისთვის. მათ სპეციალური ფილმიც გადაიღეს საქართველოზე და ჩვენს ჯუდოისტებზეც მათ შორის. რას ყვებიან ვერ გეტყვით. ამდენი წარმასწავლეს მიუხედავად იმისა, რომ ჩემი პროლოგი გადავსებული იყო ტოჩინოშინთან დაკავშირებული და რა ვიცი, ყველაფერთან დაკავშირებული, სუმოსთან დაკავშირებული ტერმინოლოგიით. ადვილი გამოსაცნობია, რომ ტოჩინოშინის დამსახურებით სულს არაფერს არ იტყოდნენ და აგერ ახალგაზრდა ლევან გორგაძეც და წარმატებები საქართველოს აი ამ მრავალმილიონიანი აუდიტორიის ფონზე, რომელზეც იაპონიის ერთ-ერთი ტელევიზია მოუწყებულა. ჩვენი საქმიანი დილის 22 მაისის რაუნდი გვაქვს წინ რეკ-ტაიმის ფონზე დღევანდელი სტუმრების და სპიკერების და ასევე ძალიან ბევრ და საინტერესო თემასაც გადავხედოთ. 22 მაისს დილას საქმიანად იწყებენ ევა ბოჭორიშვილი და გოგა მელიქიძე გალტენ ტაგარტიდან, ირაკლი ლექვინაძე, ანზორ ქოქოლაძე, ნინი ლონგურაშვილის სტუმარი დავით ფაშაძე იქნება, მარიამ ადამია ცოტნე ჯაფარიძეს მასპინძლობს. დილა საქმიანია ტევ პირველზე.
2018 წლის იანვარ-აპრილში საგარეო სავაჭრო ბრუნვამ ევროკავშირის ქვეყნებთან 1.70 მილიონს გადააჭარბა, რაც წინა წლის მაჩვენებელზე 26%-ით მეტია. კომპანია, რომელიც ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის დეტალურ დიზაინს შემომუშავებს, ცნობილია საერთაშორისო ტენდერში გამარჯვებულად საპროექტო და სამშენებლო მენეჯმენტის კომპანია Berger ABAM-ი დასახელდა. თბილისის ქუჩებში მოსიარულე რაინდი ამოცნობილია, გოგოებო კოვზი ნაცარში ჩაგივარდათ, ქართული ლუდის კომპანია პრემიუმ კლასის გერმანული ლულუდის ჰოლსტენის წარმოებას იწყებს. რაინდი ნამდვილ თეთრ რაშზე ამხედრებული რუსთაველის გამზირზე კიდევ ბევრჯერ გაივლის, თქვენ გული არ დაგწევთ გოგოებო, წინ ბევრი სადაგი დღეგველის დარწმუნებული ვარ 26 მაისს კიდევ ბევრი იშიშვლებს ხმალს თუ სხვა ამუნიციას საიმისოდ რომ თქვენი გულები დაიკვოს. წარმატებები ქართულ გოგოებს, ქართულ ბიჭებს, წარმატებები ჩვენს ქვეყანას და ვიწყებთ ბიზნესის და ეკონომიკის ახალ ამბებს. მას ანა ვაპიაშვილი წარმოგიდგენთ. ანა რაინდებსაც წარმატებები გიორგი თეთრაშზე თუ ჩვეულებრივ რა. შენ ზეულდები იმას, პრინც ეს. ვარავითი არ მგონია თემები პირველში მოვიდეს, მაგრამ მაინც ბიზნესისა და ეკონომიკის სიახლეები გველდება და მოდი ამ აფებს გადავხედოთ. სამრეწველო პროდუქციის მწარმოებელთა ფასების ინდექსი აპრილში მარტთან შედარებით 1.1%-ით არის შემცირებული, თუმცა თუ გასული წლის ანალოგიურ თვეს შევადარებთ, მაშინ ზრდა 7.8%-იანია. გადამამუშავებელი მრეწველობის პროდუქციის ჯგუფებზე ფასები ისევ აპრილის თვეში წინა თვესთან შედარებით 1.1%-ით შემცირდა. შემცირდა კვების პროდუქტებზე, სასმელებსა და თამბაქოს ნაწარმზე 1%-ით, ხოლო ძირითად ლითონებზე და ლითონის მზა ნაწარმზე კი 2.1%-ით. გაზრდილი არის. ფასები 2.1%-ით შემცირდა ელექტროენერგიის, აირის, ორთქლის და ცხელი წყლის ჯგუფებზე. რაც შეეხება ფასების ზრდას ერთწლიან ჭრილში, ის შემდეგი ფაქტორებით იყო განპირობებული. ეს არის კვების პროდუქტებზე, სასმელებსა და თამბაქოს ნაწარმზე 5.1%-იანი, ხოლო ლითონებზე და ლითონის მზა ნაწარმზე ფასების 19.7%-იანი ზრდა. ასევე 13.2%-ით გაზრდილი ფასები ელექტროენერგიის, აირის, ორთქლის და ცხელი წყლის ჯგუფებში. Orethest 18 წლის იანვარ-აპრილში საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვამ ევროკავშირის ქვეყნებთან 1.70 მილიონ 100.000 ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის მაჩვენებელზე 25.7%-ით მეტია, საიდანაც ექსპორტი იყო 241 მილიონ 800.000 ამერიკული დოლარი, ანუ 23.7%-ით მეტი, ხოლო იმპორტი 828 მილიონ 400.000 ამერიკული დოლარი. საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვაში ქვეყნების წილმა 28.3% შეადგინა, მათ შორის ექსპორტში 25.1% და იმპორტში 29.4%. ევროკავშირის ქვეყნებზე აქედან მოდიოდა სავაჭრო დეფიციტის 31.9%. დსთ-ს ქვეყნებთან საგარეო სავაჭრო ბრუნვამ კი 2018 წლის იანვარ-აპრილში 1.320 მილიონი ამერიკული დოლარი დააფიქსირა. აქედან ექსპორტი იყო 430 მილიონი ამერიკული დოლარი, რაც არის 45.6%-ით მეტი, ხოლო იმპორტი 890 მილიონი დოლარი, ეს 21.7%-ით მეტია. საგარეო სავაჭრო ბრუნვაში დსთ-ს ქვეყნების წილი თითქმის 35%-იანია, მათ შორის ექსპორტში დაახლოებით 45%-იანი და იმპორტში 31.9%-ს აჭარბებს. 2018 წლის იანვარ-აპრილში დსთ-ს ქვეყნებზე მოდიოდა სავაჭრო დეფიციტის 24.8%. ამავე წლის იანვარ-აპრილის ამავე პერიოდში 10 უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნის წილმა მთლიან საგარეო სავაჭრო ბრუნვაში 66.6% შეადგინა. უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორები კი იყვნენ თურქეთი, რუსეთი, აზერბაიჯანი და ასე შემდეგ.
საქართველოს პარლამენტში კი ძიძების რეესტრის შექმნაზე მსჯელობენ. საკანონმდებლო ინიციატივით პარლამენტს კონკრეტულმა მოქალაქემ იმართა, რომელიც ბავშვის ძიძასთან დატოვების საკითხის რეგულირებას სახელმწიფოსგან ითხოვს. რა თქმა უნდა, დეპუტატებიც ამ საკითხზე მსჯელობენ, ფიქრობენ და განიხილავენ. პროექტის მიხედვით კი ძიძების მსურველების ბაზაში მხოლოდ ის ადამიანები იქნებიან, ვინც სახელმწიფოსგან დაწესებულ სამედიცინო შემოწმებას გაივლის. კერძოდ კი სამედიცინო გამოკვლევებით დაადასტურებს, რომ არ აქვს C-ჰეპატიტი, ტუბერკულოზი ან სხვა რაიმე დაავადება. ბაზით სარგებლობა მშობლისათვის ნებაყოფლობითი იქნება, დასაქმების სააგენტოებისათვის კი სავალდებულო. პროექტით რეესტრის გამოყენების ფასიც არის განსაზღვრული, ნებისმიერ პირს მისი 6 თვით გამოწერა 20 ლარი დაუჯდება, თანხა შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ანგარიშზე ჩაირიცხება, რადგან ინიციატივის ავტორის აზრით, ძიძების რეესტრს სახელმწიფო უწყება უნდა აკონტროლებდეს. კომპანია, რომელიც ანაკლის ღრმაწყვოვანი პორტის დეტალურ დიზაინს შეიმუშავებს, ცნობილია. საერთაშორისო ტენდერში გამარჯვებულად მსოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი საპროექტო და სამშენებლო მენეჯმენტის კომპანია Barger ABA ემი დასახელდა. ის ანაკლის განვითარების კონსორციუმმა დეტალური დიზაინის შედგენის თაობაზე გამოცხადებული საერთაშორისო ტენდერის შედეგად გამოავლინა. ამ ტენდერში კი მონაწილეობა მსოფლიოს 20 საუკეთესოთა სიაში შესულმა კომპანიებმა მიიღეს, მათგან ლუი ბერჯერი ჯგუფის წევრმა ბერჯერ აბმა წარმოადგინა საკუთარი პროექტი, ანაკლის განვითარების კონსორციუმის მიერ არჩეული კომპანია კი საქართველოს მთავრობამ უკვე დაამტკიცა. ქართული ლუდის კომპანია პრემიუმ კლასის გერმანული ლუდის ჰოლსტენის წარმოებას იწყებს, რომელიც საცალო ქსელში უკვე ჩაშვებულია. ლუდის ნამდვილი მოყვარულები ჩვენი კომპანიისგან მუდმივად ელიან სიახლეებს და პრემიუმ ბრენდი ჰოლსტენი მათი საკუთრება იქნება, აღნიშნავენ კომპანიაში. ამბობენ იმასაც, რომ ძალიან მალე ყველა ლუდის მოყვარულის ცხოვრებაში განსაკუთრებულ ადგილს სწორედ ჰოლსტენი დაიკავებს. ქართული ლუდის კომპანია გაჩერებას არც ამაზე აპირებს და კიდევ რამდენიმე სიახლის ბაზარზე გამოტანას უახლოეს მომავალში ანონსებს. მერია თბილისის განათების სისტემის ენერგოეფექტური სანათებით ჩანაცვლებაზე მუშაობს. იტალიის რესპუბლიკაში სამუშაო ვიზიტით მყოფი თბილისის მერი იტალიური კომპანიის წარმომადგენლებს შეხვდა. ამ სამუშაო შეხვედრაზე კი მხარეებმა განათების სისტემის ენერგოეფექტური სანათებით ჩანაცვლების პერსპექტივებზე ისაუბრეს. როგორც კახა კალაძემ განმარტა, თბილისის მერია აქტიურად მუშაობს იმისათვის, რომ დედაქალაქში არსებული განათების სისტემა თანამედროვე ენერგოეფექტური სანათებით ჩანაცვლდეს, რაც მისივე თქმით ელექტროენერგიის და მასზე გაწეული ხარჯების დაზოგვის გარდა საერთაშორისო ვალდებულებების და მერების შეთანხმების შესრულების წინაპირობაა. დედაქალაქის მთავრობა დავით აღმაშენებლის გამზირსა და მარჯანიშვილის მოედნებზე გამწვანების სამუშაოებს ჩაატარებს. ადგილზე მინდვრის ნეკერჩხლები უნდა დაირგას, რომელმაც ამ ტერიტორიაზე 2011 წელს რეაბილიტაციის შემდეგ დარგულ კატალპას ჩანაცვლება უნდა განახორციელოს. ამ მიზნით კი მერიამ 286,838 ლარიანი ტენდერი გამოაცხადა, გამარჯვებულმა მცენარეები უნდა დარგოს და 2019 წლის 31 ოქტომბრის ჩათვლით შესაბამისად მოუაროს კიდეც. ცოტა ხნის წინ, როგორც ცნობილი გახდა, აღმაშენებლის გამზირზე არსებული ჯუჯა ხეების ნაწილი დაზიანებულია და ისინი გამოცვლას საჭიროებენ. აი ასეთი ბიზნეს სიახლეების პირველი ნაწილი ქონდა, წინ რა თქმა უნდა საავტო მიმოხილვა გველოდება და რამდენიმე წუთში ამინდის პროგნოზით მეც დაგიბრუნდებით. ორი ლარი და 53 თეთრი ლარი დოლარის წყვილი სრულად ასე ვთქვათ გამართლა ჩვენი გუშინდელი პროგნოზი სავარაუდოდ დღესაც იგივე ნიშნულზე ივლისს ეს წყვილი ლარი დოლართან მიმართებაში ევრო 2 ლარი და 86 თეთრი ღირს გაუფასურებული არის თურქული ლირა 53 თეთრამდე ფუნტ სტერლინგის შესაძენად 3 ლარი და 26 თეთრი გაამზადეთ გაიხარებენ ახლა ალბათ ზოგიერთები რომ ბოლოს ამი თვეა კომერციული ბანკების მოგების მაჩვენებელს შემცირების ტენდენცია აქვს აპრილის თვეში ბანკების წმინდა მოგებამ 60 მილიონი ლარი შეადგინა რაც 15,500,000 ლარით ნაკლებია მარტის მაჩვენებელზე
და 30 მილიონით ნაკლები თებერვლის მაჩვენებელზე. გასული წლის აპრილში ბანკების წმინდა მოგება 37.5 მილიონი იყო. მარტში 115 მილიონი ლარი, თებერვალში კი 84. მოგების მაჩვენებლის შემცირების პარალელურად ცხადია, მცირდება საბიუჯეტო შენატანებიც. აპრილში ბანკების მოგების გადასახადის სახით ბიუჯეტში 5 მილიონ 300.000 ლარი იქნა გადახდილი, მაშინ როცა მარტის თვეში შენატანი 8 მილიონი და თებერვალში 11 მილიონი იყო. კარგი, უკვე ამინდის პროგნოზის დროს დგება, დღეს ისეთი დახუნძლული პროლოგი გამოგვივიდა მე და ანას და მე მგონი უკვე დრო არის რომ დავტკბეთ გარემოს ეროვნული სააგენტოს განახლებული ინფორმაციით, რომელსაც ანა ლაპიაშვილი და SEO Development წარმოგიდგენთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEO Development. გიორგი, დატკბობის რა გითხეთ, მაგრამ დასასრულების პერსპექტივა დღეს საქართველოს ძალიან ბევრ ქალაქში იქნება. გარემოს ეროვნული სააგენტო ამბობს, რომ ამინდი კვლავ განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დასავლეთ საქართველოს ზოგიერთ და აღმოსავლეთის უმეტეს რაიონში იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექით, აღმოსავლეთ საქართველოში კი ისევ სეტყვა მოსალოდნელია, ხოლო ზოგიერთ რაიონში. იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარით. სოხუმში უმეტესად უნალექოთ ჩაევრის დღე და 27 გრადუსი იქნება, ბათუმშიც ანალოგიურად მშრალი ამინდი ელოდებათ, იქაურებს ან სტუმრებს და 25 გრადუსი დაფიქსირდება, ქობულეთში 26 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა და ფოთში 28. ქუთაისში ხანმოკლე წვიმა ელჭექით არის ნავარაუდები, თუმცა მაქსიმალური ტემპერატურა 30 გრადუსს მაინც მიაღწევს. ზუგდიდში უნალექოთ ჩაევრის დღე და 28 გრადუსი იქნება, ოზურგეთში იწვიმებს თან ელჭექის ფონზე და 30 გრადუსი დაფიქსირდება, ონში 24 და აქაც ხანმოკლე წვიმა მოსალოდნელი, გორში 28 გრადუსი იქნება ისევ წვიმის ფონზე, ცხინვალში 27 და აქაც მცირე წვიმა იქნება, მარნეულშიც იწვიმებს ელჭექით, ისევ როგორც რუსთავში და ორივე შემთხვევაში 28 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში. ახალციხეში 25 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, დღის მეორე ნახევარში ხანმოკლე წვიმა იქნება, ბორჯომშიც ანალოგიურად და 24 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ბაკურიანშიც დღის მეორე ნახევარში ელოდებიან ნალექს თან ელჭექის ფონზე და 17 გრადუსი დაფიქსირდება. ახალქალაქშიც იწვიმებს და 18 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, სტეფანწმინდაში 16, მცირე წვიმასთან ერთად, თელავშიც იწვიმებს და 26 გრადუსი იქნება. აი დედაქალაქს რაც შეეხება, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, ელოდებიან ხანმოკლე წვიმას, ელჭექით დაუბერავს სამხრეთ აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და ტემპერატურა იქნება მაქსიმუმ 27 გრადუსი. მადლობა ანას, დღეს საქართველოში განსაკუთრებით საქართველოში ალბათ თორე დარწმუნებული ვარ. სხვა მართლმადიდებულ საზოგადოებაში აღნიშნავენ ნიკოლოზობას, მე ყველას ულოცავ დღევანდელ დღეს, განსაკუთრებით ნიკოლოზებს. გვეყოლება თუ არა დღეს, ასე ვთქვათ, ნიკოლოზი რესპონდენტა დამაში კიდევ ერთხელ დავწმუნდებით ჩვენი შესაბამისი ანონსის, კი არა და ვიდეო ანონსის ხილვისას, საქმიანი დილის. მანამდე კი მრავალს დაესწარით საქმიანი დილის მაყურებელი ყველა ნიკოლოზი და მისი ახლობელი, ასე რომ მიულოცოთ ერთმანეთს ნიკოლოზობა. მანამდე კი ვნახოთ, ყავს თუ არა დღეს ნიკოლოზი საქმიანი დილაში. 22 მაისს დილას საქმიანად იწყებენ ევა ბოჭორიშვილი და გოგა მელიქიძე გალტენ ტაგარტიდან, ირაკლი ლექვინაძე, ანზორ ქოქოლაძე, ნინი ლონგურაშვილის სტუმარი დავით ვაშაძე იქნება, მარიამ ადამია ცოტნე ჯაფარიძეს მასპინძლობს. დილა საქმიანია TV Pirvelze. რეკლამის შემდეგ ნინი ლონგურაშვილი გვერდება. შესაბამისად აქ ცოტა შეიცვალა სიტუაცია. ქართულ კინოწარმოებაზე ვისაუბრებთ. პროექტი გადაიღე საქართველოში 2016 წლიდან არსებობს და ის 2 წლის მანძილზე პროექტის ფარგლებში 15-მდე უცხოური ფილმია გადაღებული. ჩვენი ინფორმაციით ამ დროის განმავლობაში ინდუსტრიამაც გააორმაგა შესაბამისად მოცულობა, რადგან ამ სფეროში დასაქმებული ადამიანები და აპარატურა განსაკუთრებით მოთხოვნადია. ნინი ლონგურაშვილი გვერდება ახლა ამ თემით პირდაპირ ეთერში. ნინი, მოგესალმებით. მშვიდობის ანა, მე მომწონს თქვენი ახალი
ესე ეკრანზე გამოსახული სურათი. მე შემიძლია ჩემი სტუმარიც ეგრე ამოვიყენო გვერდზე. დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ ამ ხნის განმავლობაში პროექტ გადაიღეს საქართველოს ფარგლებში 15 განაცხადი არის შესული, აქედან 9 ფილმზე გადაღებები დასრულებულია, დანარჩენი 6-ზე კი ახლა მიმდინარეობს გადაღებები. ყველაზე დიდი ინტერესი ინდოეთიდან იყო, ეს არის ბოლივუდი და სამხრეთ ინდოეთი. პროექტის ფარგლებში ასევე ამერიკული და ევროპულ-ქართული კინოპროდუქციებიც იყო. ჩვენ მაყურებელს ახლა შეუძლია ნახოს სიუჟეტი იმ უცხოური ფილმების შესახებ, რომელიც საქართველოში გადაიღეს. შემდეგ კი სტუმართან ერთად დაგებრუნდებით. დავით ვაშაძე სტუმრობს საქმიანი დილას კინოცენტრის საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის ხელმძღვანელი, რომელიც კანის კინოფესტივალიდან პირდაპირ საქმიანი დილის სტუდიაში მოხვდა. ეს არის ის ვიდეორგოლი, სადაც საქართველოს თითქმის ყველა კუთხეს უწევენ პოპულარიზაციას, სადაც აქცენტი არის გაკეთებული იმაზე, რომ გვაქვს მრავალფეროვანი ბუნება და ლოკაციები. საუბარია ასევე 4 სეზონზე და რომ შეგვიძლია ამ ვიზუალით მოვხიბლოთ პროდიუსერები, რეჟისორები და ყველა, ვინც კინოწარმოებაში არის ჩართული. ასეთი სახის ვიდეორგოლები გარდა იმისა, რომ სოციალურ ქსელში არის გავრცელებული, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მონაწილე არის ფესტივალებზე, სადაც საქართველო ყოველწლიურად მონაწილეობს. ისეთ დიდ ფესტივალებზეც კი, როგორიც არის კანის და ბერლინის ფესტივალი. კინოინდუსტრიის სახალისების პროექტი გადაიღეს საქართველოში 2 წლის წინ დაიწყო, რომლის ფარგლებში ევროპისა და აზიის კინომწარმოებლებმა ჩვენს ქვეყანაში რამდენიმე პროექტი განახორციელეს. პროგრამის ფარგლებში შემოსულია 15 განაცხადი, საიდანაც გადაღებები უკვე დასრულდა 9 ფილმზე, დამატებით 6 ფილმზე კი გადაღებები ამჟამად მიმდინარეობს. ახლა კი ის ფილმები, რომლებიც ბოლო 2 წლის განმავლობაში საქართველოში უცხოელებმა გადაიღეს. Pevista hamuman arpsiara la khobke. მზის გოგონები. ფრანგი რეჟისორის ევა ჰუსონის ეს ფილმი ეკრანებზე 2018 წელს გამოჩნდება. მისი გადაღებები საქართველოში მიმდინარეობდა. ჩვენს ქვეყანაში ქურთისტანის ამსახველი ადგილები გადაიღეს. ჩემი ბედნიერი ოჯახი, ნანა ექვთიმიშვილისა და სიმონ გროსის ამ ფილმმა საქართველოში დიდი პოპულარობა მოიპოვა. ფილმი უკვე 11 ჯილდოს მფლობელია და 9 ნომინაციაში დასახელდა. გარდა იმისა, ის Netflix-მა იყიდა და უჩვენებს კიდეც. როგორ ბრძანდებით? მამა როგორ ხარ? आपने तो अपनी पूरी लाइफ इस काम में दी है और हाँ आपका जो हॉस्पिटल खोलने का सपना है वो मैं बहुत Meshin ინდური ფილმია, რომელიც გადაღებაც ძირითადად ბათუმში, მესტიასა და რუსთავში მიმდინარეობდა. ეკრანებზე უკვე გამოვიდა და ინდოეთში წარმატებაც ხვდა წილად. სასიყვარულო ფილმის პრეზენტაცია 2017 წელს მუმბაიში შედგა. It is said that because of its great beauty, God kept a place for himself near the Black Sea. გადაიღეს საქართველოში პროექტის განხორციელების შედეგად საქართველოში ჯამურად 26 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯება. გადაღებებისას კი დასაქმებულთა რაოდენობა 2000-ზე მეტ ადამიანს შეადგენს. დავით ვაშაძესთან ერთად ბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში ჩვენ სტუდიას კინოცენტრის საერთაშორისო ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი სტუმრობს. მადლობა დავით საქმიანი დილაში სტუმრობისათვის. პირველ რიგში დავიწყოთ კანის კინოფესტივალით გუშინ ჩამოფრინდით საქართველოში. რიგით 71 კინოფესტივალიდან და წლევანდელ ფესტივალზე ქართული კინო და რომანი იყო წარდგენილი. და ეს პატივი ქართული მწერლის აკამორჩილაძის ობოლეს ერგო და მე მაყურებელს მინდა ვუთხრა რომ ობოლე 2012 წლის საუკეთესო რომანად აღიარეს და ის საბას პრემიითაც კი დაჯილდოვდა. დავით, როგორი იყო შეფასებები საფრანგეთში ქართული კინო ნაწარმის შესახებ? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. წელს საქართველოს უკვე მე-11 იყო წარდგენილი კანის კინობაზრობაზე. მოგეხსენებათ, ეს წითელი ხალიჩა არის ერთი და იმის გარშემო უზარმაზარი ინდუსტრია, სადაც უკვე საქართველოს საკმაოდ აქტიურად არის ჩაბმული. სხვადასხვა საკითხებთან ერთად ჩვენთვის რამოდენიმე მნიშვნელოვანი ღონისძიება იყო. ეს რა თქმა უნდა იყო პირველ რიგში მთავარ კონკურსში მონაწილე ევა ჰუსონის ფილმი, რომელიც არის საფრანგეთი, ბელგია, საქართველოს კოპროდუქცია და ფილმის სრული გადაღება მოხდა საქართველოში. საქართველოში მოხდა სირიის კოპირება. ანუ ეს არის ერთ-ერთი კიდევ მთავარი დიდი პლუსი. ძირითადად ეს მარნეულის და ეს ტერიტორიებია, კიდე სხვა ტერიტორიებიც იყო, მაგრამ აი ძალიან ერთ-ერთი
ერთ-ერთი მთავარი პლუსი საქართველოსი არის ის, რომ ჩვენ გვაქვს უნიკალური არქიტექტურაც, ასევე გაგვაჩნია ისეთი ლანდშაფტი, რომელიც შეიძლება სხვა ქვეყნის კოპირებასაც აკეთებდნენ. და ალბათ ეს პროექტი არ ჩამოვიდოდა საქართველოში, რომ არ ყოფილიყო ეგრეთ წოდებული cash-rebate-ის პროგრამა, რომელმაც საკმაოდ მყარი მხარდაჭერა შეუქმნა ინდუსტრიას და დღესდღეობით ალბათ ქართული კინოინდუსტრია ბოლო 2 წლის განმავლობაში შეიძლება ვთქვათ, რომ გაორმაგებულია უკვე. შემდეგ ისევ კანის კინოფესტივალს რომ დაუბრუნდეთ, ეს იყო აკამურჩილაძის ნაწარმოების წარდგენა Shoot the Book ამ პროგრამაში. რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, საინტერესოდ ჩაიარა პრეზენტაციამ და რამოდენიმე პროდიუსერი დაინტერესდა, უკვე ეს არის ალბათ გრძელვადიანი და იმედი გვაქვს, რომ ამ ნაწარმოების ადაპტაცია მოხდება და შემდეგ უკვე ვიხილავთ ეკრანზე, შესაძლებელია კანის კინოფესტივალზე. დავით, როგორც აღნიშნა, საკმაოდ დიდი დაინტერესება არის ჩვენი ქვეყნის მიმართ, იგივე ეს არის ინდოეთიდან ყველაზე მეტი ინტერესი, რაც გამოჩნდა ამ ბოლო პერიოდში ევროპის სხვადასხვა ქვეყნები და ასევე თქვენ აღნიშნეთ, რომ საკმაოდ დიდი დაინტერესება არის ბოლო პერიოდში ჩინეთიდან. რას გეგმავს ჩინეთის კინოწარმოება საქართველოში? თუ არის ცნობილი? დიახ, ანუ წინა წლებში ძირითადად ინდოეთი იყო ლიდერობდა, მაგრამ ჩემი აზრით უახლოეს მომავალში მოხდება ალბათ შესაძლებელია რომ ჩინეთით მოხდეს ჩანაცვლება და უფრო მეტი ჩინური ფილმები იყო, ასევე რა თქმა უნდა ჩვენი მთავარი მიზანი, რომლისთვისაც ნელ-ნელა მივდივართ, არის ჰოლივუდური წარმოება. ჭირდება ერთი წარმატებული ჰოლივუდი დაჭირდება მიდის რამოდენიმე პროექტზე მიდის პარალელურად საუბარი გჭირდება ერთი წარმატებული кейსი ჰოლივუდურ კინოსთან დაკავშირებით იმიტომ რომ ჰოლივუდის კინოინდუსტრია უფრო ნელა იღებს გადაწყვეტილებას მაგრამ დაუბრუნდეთ ჩინეთს ჩინეთი არის ყველაზე მზარდი კინოინდუსტრია იგივე ჰოლივუდური ფილმისთვისაც მნიშვნელოვანია რომ ჩინეთში მოხდეს და ჩინეთში მოხდეს მისი დისტრიბუცია არის უკვე პირველი სერიალი რომლის გადაღებებიც უკვე დაწყებულია ჩინეთში და ივნისიდან უკვე საქართველოში გააგრძელებენ ისინი იღებენ ჩვეულებრივ ევროპულ ქვეყანას გადაღებები იქნება თბილისში ბათუმში საკმაოდ მასშტაბური მაღალბიუჯეტიანი სერიალია 6 სეზონის დაახლოებით 6 სერიას გეგმავენ საქართველოში გადაღებას და მსახიობი არის ერთ-ერთი ყველაზე გაყიდვადი მსახიობი ჩინეთში რაც თავის მხრივ საქართველოს როგორც ქვეყნის პოპულარიზაციას შეუწყობს ხელს ასევე მინდა გავიხსენო რომ თვენახევრის წინ იყო დაახლოებით პეკინის საერთაშორისო კინოფესტივალი, სადაც ქართულმა ფილმებმა დედემ და საშიშმა დედამ 4 მთავარი პრიზი მიიღო. ამ დაჯილდოების ცერემონიალს პირდაპირ ეთერში უყურებდა 250 მილიონი მაყურებელი. ხოლო ამ ფილმების შესყიდვა კი მოხდება CCTV 6-ზე, რომელიც არის კინო მიმართულებით ყველაზე მსხვილი ჩინური არხი და დაახლოებით მილიარდამდე აუდიტორიაზე გავა ქართული ფილმები. მოგეხსენებათ რამხელა ეფექტი აქვს კინოს, ანუ ამ ისევ ამის ხალხსგასმამ მინდოდა ამ საკითხს. დავით, საკმაოდ მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, მათი ინტერესის გაზრდა, რადგან ამით საქართველოში პირდაპირ ინვესტიცია შემოდის, რომელიც აქ იხარჯება და მეორე მხრივ ასეთი პროექტები საქართველოს ტურისტული კუთხითაც უკეთებს, საქართველოს ტურისტული კუთხითაც უკეთებს პოპულარიზაციას. როგორი არის სტატისტიკა რიცხვებში გადაიღეს საქართველოს ფარგლებში, რაც ფილმები გადაიღეს? ხო, მოგეხსენებათ, თქვენ უკვე ახსენეთ, რომ 15 პროექტი არის დარეგისტრირებული და უკვე ხელშეკრულება გაფორმებული. აქედან 9 პროექტის გადაღება უკვე მოხდა და ნაწილის უკვე გადაღების პროცესია. 2000-მდე დასაქმებული 2000 დასაქმებული ეს ნიშნავს მაღალ ხელფასიან პროფესიონალების დასაქმებას. ასევე მასიურ სცენებში არის ძალიან ბევრი დასაქმებული, ჩვენ ამ ციფრებს არ ვიყენებთ. და პირდაპირ ეკონომიკური ინვესტიცია, იმიტომ რომ კინოწარმოება ეხება ეკონომიკის აბსოლუტურად ყველა დარგს. აქ არის სასტუმრო, კვება, ტრანსპორტი, აპარატურა, ხელფასები. ეს არის სწორედ აქედან გამომდინარე უამრავ ქვეყანას აქვს იგივე საშეღავათო სისტემა კინოინდუსტრიაში და არა ნებისმიერ სხვა ინდუსტრიაში, იმიტომ რომ კინოინდუსტრიას აქვს გაცილებით უფრო დიდი ეფექტი პირველ რიგში ეკონომიკაზე, მეორე რიგში კი ტურიზმის პოტენციალზე, იმიტომ რომ როდესაც ადამიანი ხედავს ფილმს, კინოტურიზმის წილი წლიდან წლამდე უფრო იზრდება და სხვათა
შორის გუშინ სადღაც გავედი გარეთ და უცხოელები შემხვდნენ, ბელგიელები და ვკითხე, საიდ რატომ გადაწყვიტეს საქართველოში ჩამოსვლა და იქიდან გამომდინარე, რომ რაღაც ერთ-ერთი რეალიტი შოუს მთავარი გმირი საქართველოში მოგზაურობდა და ამიტომ დაიწყეს წამოვიდნენ საქართველოში. ანუ ვიზუალურ ინდუსტრიას კინო უფრო დიდი ეფექტი აქვს ტურიზმზე, ვიდრე ნებისმიერ აიჩვეულებრივ სხვა კულტურულ მმართველობაზე. დავით, ბოლო კითხვას დაგისვამთ, როგორი არის სამომავლო გეგმები ამ პროექტის ფარგლებში? სამომავლო გეგმები, როგორც მოგახსენეთ, ჰოლივუდურ რამოდენიმე ფილმთან არის და სერიალთანაც არის მოლაპარაკებები და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ პირველი ჰოლივუდური ფილმი იქნება. ჩინეთის წილის საკმაოდ დიდი ზრდა, ასევე ევროპული ფილმები, ძალიან ბევრი პროექტები. და ასევე ხაზი მინდა გაუსვა ერთ საკითხს, რომ კინო და იგივე კინოცენტრის დაფინანსება არ არის კულტურულ სოციალური პროექტი, ამ ფილმებსაც, ქართულ ფილმებსაც დამატებითი ინვესტიცია შემოაქვს საზღვარგარეთიდან. ძალიან დიდი მადლობა საქმიანი დილის სტუდიაში. მობრძანებისთვის საქმიანი დილას დავით ვაშაძე, კინოცენტრის საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის ხელმძღვანელი სტუმრობდა. დავითი გუშინ კანის კინოფესტივალიდან ჩამოვიდა და გაგვიზიარა ის შედეგები და შეფასებები, რომლებიც ქართულ ნაწარმზე მოხდა სულ რამდენიმე დღის წინ. მე ცოტა ხნით წარსულში გამოგზაურებთ, რომელიც 1955 წლიდან იწყება კანის კინოფესტივალზე. ჯერ კიდევ 1955 წელს ახალგაზრდა ქართველი რეჟისორების რეზო ჩხეიძის და თენგიზ აბულაძის მხატვრული ფილმი მაგდანას ლურჯა მოხვდა. ეს კი ფედერიკო ფელინი და თენგიზ აბულაძე არიან ფოტოში. ასევე 1957 წელი იყო, როდესაც რეჟისორ მიხეილ კალატოზეშვილის მიფრინავენ წეროები მოხდა. კანის კინოფესტივალზე ერთადერთი მხატვრული ფილმი არის ეს ქართული, რომელმაც კანის კინოფესტივალის მთავარი პრიზი ოქროს პალმის რტო მიიღო. და 1987 წელი არის როდესაც კანის კინოფესტივალზე მონანიება მოხდა. ფილმი 95 წელს გადაიღეს, თუმცა 2 წლის განმავლობაში მისი კანის კინოფესტივალზე მოხვედრა ვერ მოხერხდა. სხვა მრავალ ჯილდოსთან ერთად კანის კინოფესტივალის ტრიუმფატორიც გახდა მონანიება. აი ასეთი წარსული გვქონდა და წელსაც საკმაოდ წარმატებული ნაბიჯებით მივდივართ. მადლობა ნინი, ძალიან საინტერესო ინტერვიუსთვის და მიმოხილვისთვის. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გულდება წინ და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. რომელ რეგიონებშია ყველაზე მაღალი უმუშევრობის დონე და რა შეიცვალა დათვლის მეთოდოლოგიაში? როგორ აფასებენ ბიზნესმენები ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებას სესხებზე რეგულირების შემოღებასთან დაკავშირებით? ტავ ჯორჯიას პასუხი კომპანია აირზენას განცხადებაზე. ბიზნეს სიახლეებით ვაგრძელებთ საქმიან დილას 2017 წელს ქვეყანაში უმუშევრობის დონე 2016-თან შედარებით 1,1%-ული პუნქტით არის შემცირებული და 13,9%-ს უტოლდება. 2017 წელს ეკონომიკურად აქტიურმა მოსახლეობამ შრომის უნარიანი ასაკის მოსახლეობის 65,8%-ი შეადგენა. ქალაქის ტიპის დასახლებებში დასაქმების დონე წინა წელთან შედარებით შემცირებულია 1,9%-ული პუნქტით, ხოლო სოფლის ტიპის დასახლებებში ეს მაჩვენებელი გაზრდილია 8,1%-ული პუნქტით. საქსტატის კვლევის თანახმად უმუშევრობის დონე ტრადიციულად მაღალია მამაკაცებში ქალებთან შედარებით. 2017 წელს ეს მაჩვენებელი კაცებში იყო 2,3%-ული პუნქტით, ქალების მაჩვენებელთან შედარებით მეტი. ამასთან ეს მაჩვენებელი 2017-ში 2016-თან შედარებით ქალებში გაიზარდა 1,8%-ული პუნქტით, ხოლო მამაკაცებში შემცირდა 1,6%-ული პუნქტით. თბილისში, სადაც უმუშევრობის დონე ყველაზე მაღალია, ეს მაჩვენებელი 1,2%-ული პუნქტით არის გაზრდილი. იმერეთის რეგიონში 1,6%-ული პუნქტით, ხოლო შიდა ქართლის და ქვემო ქართლის რეგიონებში შესაბამისად 2 და 3,5%-ული პუნქტებით. უმუშევრობის დონე ყველაზე მეტად შემცირებულია აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში და სამეგრელო ზემო რეგიონში 5,8% და 3,4%-ული პუნქტით. ეს კვლევაში აღნიშნული, რომელიც საქსტატმა გუშინ გამოაქვეყნა. 2017 წელს უმუშევრობის ყველაზე მაღალი დონე კვლავ 20-დან 24 წლამდე ასაკობრივ ჯგუფებში ფიქსირდება. ეს მაჩვენებელი რომ დავაზუსტოთ 3,2%-ული პუნქტით არის შემცირებული 2016-თან შედარებით. უმუშევრობის დონე ტრადიციულად ყველაზე დაბალი 65 წელს გადაცილებულ ასაკობრივ ჯგუფებშია, რომლის უმთავრეს მიზეზად წარმოადგენს ის, რომ ამ ასაკობრივ ჯგუფში არააქტიურობის დონის შედარებით მაღალი მაჩვენებელი ფიქსირდება.
რატომ არ ქვეყნდება სახელმწიფო ვალის მართვის სტრატეგია და რა უშლის ხელს საინვესტიციო კრედიტების გეგმით განსაზღვრულ ათვისებას, ანუ ხარჯვას ფინანსთა სამინისტრო ნოდარ-ხადურის მინისტრობის პერიოდიდან გეგმავს ამ კითხვაზე პასუხისგაცემას, მაგრამ ჯერჯერობით დოკუმენტი გამოქვეყნებული არ არის. ვალის მართვის სტრატეგიაზე ფინანსთა მინისტრის მოადგილისთვის გიორგი კაკაურიძეთვის შევძელით ამ კითხვის დასმა და მოდით მოვისმინოთ მისი პასუხი. ოტიმიზა ბიუჯეტში რამდენიც დაგვიწყდა როგორიც ისუთი დაიგეგმება ვალდებულების გადასახადის გადახდა შეიძლება მაინც მოგვიწვიოს, იმიტომ რომ ხელშეკრულების გაფორმების თარიღიდან ითვლება ეს და კიდე ახლა სანიშნავია რომ შეიძლება პროექტში ეკონომია ვნახოთ, მნიშვნელოვანი დანაწილება გავაკეთოთ და ჩვენ მაინც მოგვიწვიოს კომიტმენტს ვის ანუ ეგ წოდებული ვალდებულების გადასახადის გადახდა. ანუ პირდაპირ შესრულებასა და ამ გადახდა შორის პირდაპირ კავშირი ყოველთვის არ არის, თუმცა რა თქმა უნდა უმჯობესი იქნება თუ ხელშეკრულების გაფორმებისთანავე შესაძლებელი იქნება თანხების ხარჯვა. თუმცა როგორც წესი ხელშეკრულების რატიფიცირების შემდგომ გარკვეულდროა საჭიროა ტენდერო პროცედურების განსახორციელება, შესაბამისად ამ პერიოდში აუცილებლად ხდება ვალდებულების გადასახადის გადახდა და ასე შემდეგ. ანუ ვალდებულების გადასახადის გადახდის გარეშე გამორიცხულია რომ საბოლოო ჯამში პროექტი განხორციელდეს. მთავრობა იძულებული გახდა სესხებზე შეზღუდვები შემოეღო, ამის შესახებ განცხადება ბიზნესმენმა თემურ ჭყონიამ გააკეთა. ის აღნიშნავს, რომ ყველაფერი მას შემდეგ დაიწყო, რაც ხალხი გამოვიდა და ფული მთავრობას მოსთხოვა, რაც არასამართლიანია. შენ სახლით ჩადე, მოტყუდი და მთავრობას თხოვ, თუმცა სხვა გამოსავალი ამ ხალხს არ აქვს, ვიღაცას ხომ უნდა მიმართონ, ამბობს ბიზნესმენი. ყველაზე ადვილი კი მთავრობისათვის მიმართვაა, როგორც ის აცხადებს. სების ახალი რეგულაციებით, რომელიც 7 მაისს შევიდა ძალაში, ბანკებს შემოსავლების დადასტურების გარეშე სესხების გაცემა ეზღუდებათ. ეროვნული ბანკის ამ გადაწყვეტილებაზე და რეგულაციებთან დაკავშირებით ცეზარ ჩოჩელმაც ისაუბრა. მე მიმაჩნია, რომ ბატონ ბახტაძემ სწორი მიმართულება მისცა, როდესაც საუბრობდა, რომ საკმაოდ მაღალია საპროცენტო განაკვეთები. მე ვფიქრობ, რომ ალბათ დროა უკვე ნელ-ნელა ეტაპობრივად გადაიხედოს საპროცენტო განაკვეთები და რაც შეიძლება უფრო ხელმისაწვდომი გახდეს. ზოგადად მე ვფიქრობ, რომ ბევრი მიმართულებით შედარებით უფრო ხელმისაწვდომი გახდა, იმიტომ რომ სახელმწიფო მიიღო მცირე და საშუალო ბიზნესის დაფინანსებაში მონაწილეობა და უბრალოდ ძალიან ბევრი ჩემს გარშემო საშუალო და წვრილი ბიზნესის წარმომადგენელი ებრძოლს დაფინანსებას. მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ასოციაციის თავმჯდომარე ბესიკ შენგელია კი მიიჩნევს, რომ ახალმა რეგულაციებმა შესაძლოა ბაზარზე ორმაგი სტანდარტები დაამკვიდროს. ვერ ვხედავთ პრაქტიკულ ინსტრუმენტებს, რომ ეს ყველაფერი გაკონტროლდეს, ამბობს ის. და აღნიშნავს, რომ ასევე არარეალურია იმის მოლოდინი, რომ გარკვეული კატეგორიის მოქალაქეებმა საკუთარი შემოსავლების ლეგალიზება მოახდინონ, არ არსებობს შესაბამისი ინფრასტრუქტურაც. მისივე ათქმის აზრით, თუ რეგულაციები პრაქტიკულ ხასიათს მიიღებს და გათვალისწინებული იქნება ბევრი რჩევა, შესაძლებელი იქნება, რომ ძალიან კარგი შედეგი დადგეს. მდგომარეობა აშკარად პოზიტიურია. ეს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის შეფასება სახელმწიფო ბიუჯეტის 2018 წლის პირველი კვარტალის შესრულებაზე. კომიტეტმა ანგარიში გუშინდელ სხდომაზე განიხილა. დეპუტატებს პირველ სამთვეში ბიუჯეტის შესრულების ტენდენციაზე ინფორმაცია ფინანსთა მინისტრის მოადგილემ მიაწოდა. გიორგი კაკაურიძის თქმით, პირველ კვარტალში ეკონომიკა პროგნოზირებულზე მეტად არის გაზრდილი, ასევე მიზნობრივ მაჩვენებელს უბრუნდება ინფლაციის დონეც. ყველაზე მნიშვნელოვანი არის კონტროლის რამდენად ხდება, ეს არის კაპიტალური ხარჯები, ნაერთ ბიუჯეტში აქ შესრულების მაჩვენებელი გვაქვს საკმაოდ კარგი, უფრო მაღალი ვიდრე ეს გასულ წელს იყო, დაახლოებით 90 მილიონი ლარით უფრო მეტი ათვისება მოხდა ვიდრე 2017 წლის პირველ კვარტალში, ხოლო სახელმწიფო ბიუჯეტში ძალიან ჯამური ხარჯვითი ნაწილი შესრულება გვაქვს დაახლოებით 90%, რაც საერთაშორისო დონეზე შეფასებით ხდება ნამდვილად კარგად. მდგომარეობა აშკარად პოზიტიურია, იმ თვალსაზრისით, რომ სახელმწიფო ბიუჯეტში მივიღეთ ჩვენ 221 მილიონით მეტი ვიდრე დაგეგმილი ქონდა პირველ კვარტალში. რაც ძალიან მნიშვნელოვანია, 154 მილიონით მეტი გვაქვს საგადასახადო შემოსავლები. ამ თვალსაზრისით ფინანსთა სამინისტრომ ნამდვილად შეასრულა თავისი პროგრამა. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს პოზიტიური ტრენდი ეკონომიკაში. თქვენ მოგეხსენებათ, რომ 5.2%-ით შესრულდა ზრდა მთლიანი შიდა პროდუქტის, მაშინ როდესაც სახელმწიფო ბიუჯეტი დაგეგმილი 4.5%-დან მიმართებაში. გარდა ამისა, ტურიზმიდან შემოსავლები აშკარად ისტორიული მაქსიმუმზეა. ბოლო 2 წელიწადია ქართული ექსპორტი წინსრების ტემპით იზრდება ვიდრე იმპორტიდან შემოსავლები. ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი. ასევე მნიშვნელოვანი
მილვადჩემცი და მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი. ჩინეთის საქართველოს ფსიქიატრიული კლინიკების პროექტის განხორციელებაში დაეხმარება. პროექტის მიხედვით თელავსა და სენაკში ფსიქიატრიული საავადმყოფოები უნდა გაკეთდეს. თითოეული საავადმყოფო კი ამბულატორიულ განყოფილებას, კრიზისული ინტერვენციის განყოფილებას, ფსიქოლოგიური რეაბილიტაციის მომსახურების განყოფილებას, სტაციონარულ განყოფილებას 30 საწოლზე, საოფისე და აპარატურის ოთახებს და შესაბამისად სათანადოდ აღჭურვილ და კეთილმოწყობილ ტექნიკას მოიცავს. ჯორჯია კომპანია აირზენას განცხადებას გამოეხმაურა. მათი თქმით, ბოლო პერიოდში ქართულ მედიაში ხშირად ვრცელდება ავიაკომპანია Georgian Airways-ის დამფუძნებლის თამაზ გაიაშვილის ცილის მწამებლური განცხადებები ჯორჯიასთან დაკავშირებით. კომპანიის განმარტებით, მის მიერ გაჟღერებული ინფორმაცია უსაფუძვლოა და არ შეესაბამება არსებულ რეალობას. ჯორჯიაში განმარტავენ, რომ ჯორჯიასა და Georgian Airways შორის 2005 წლიდან დაწყებული თანამშრომლობა უკვე 13 წლიანია და ამ პერიოდის განმავლობაში Georgian Airways-ის სარგებლობდა ყველა იმ პრივილეგიით და შეღავათებით, რასაც ჯორჯია საქართველოში ბაზირებულ ეროვნული გადამზიდავი კომპანიის ხელშეწყობისათვის ახორციელებდა. როგორც ჯორჯიაში ამბობენ, გაიაშვილის განცხადებები უსაფუძვლოა და საზოგადოების შეცდომაში შეყვანას ემსახურება. Georgian Airways-ის მენეჯმენტმა ასევე გაავრცელა განცხადება, რომლის მიხედვითაც კომპანია უკვე 1 წელია ცდილობს თბილისის საერთაშორისო აეროპორტის მმართველ კომპანიასთან და Urban Georgia's მენეჯმენტთან დალაპარაკებას სხვადასხვა საკითხზე, მათ შორის ავიაბილეთების გაიაფებაზე. ბიზნესი ახლებების შემდეგ უკვე გალტე ტაგარტის მიმოხილვის დრო დგება და სულ რამდენიმე წამში გიბრუნდებით ეთერში. სამრეწველო პროდუქციის მწარმოებელთა ფასების ინდექსი უჩვენებს თუ რამდენად ზვირდება, იაფთება სამრეწველო პროდუქციის წარმოება საქართველოში. აღნიშნული ინდექსი მიმდინარე წლის აპრილში წინა თვესთან, ანუ მარტთან შედარებით, მცირედით 0.1%-ით არის შემცირებული, ხოლო 2017 წლის აპრილთან შედარებით 0.7%-ით გაზრდილი. რაც შეეხება 2010 წლის წელთან შედარებით, დღევანდელი პროდუქციის წარმოება 45%-ზე მეტ დანახარჯს მოითხოვს. ეს ხოლმე შესავალია იმ ანალიტიკაზე და იმ აუთლუქზე სასაუბროთ, რომელიც გალტენ ტაგარტმა მოამზადა და სწორედ საინვესტიციო ბანკის კვლევების დეპარტამენტის უფროსი, ჩვენი თანაწამყვანი ევა ბოჭორიშვილი არის ჩვენთან ერთად. ევა დილა მშვიდობის. მოგესალმებით. რითი გამოვარჩიეთ კვირა და შეიძლება ითქვას, რომ გასული თვეც საიმისოთ, რომ გამოვყოთ და მნიშვნელოვანი ტენდენციები აღნიშნოთ აპრილის თვესთან დაკავშირებით. ანუ წინა კვირის ინფორმაციით, ანუ ჩვენ შეგვიძლია შევაჯამოთ მთლიანად 4 თვეში როგორია საგარეო შემოსავლები და როგორია ხარჯები იმპორტზე. ანუ 4 თვის მაჩვენებელს რო შევხედოთ, ანუ საგარეო შემოსავლები ეს იქნება ექსპორტი, ფულადი გზავნილები, ტურიზმი, მნიშვნელოვნად არის გაზრდილი, ანუ მათ შორის ექსპორტი 22%-ით, ფულადი გზავნილები 21%-ით და ტურისტული შემოსავლები 29%-ით არის გაზრდილი. მაგრამ ბოლო 2 თვეში, ანუ ეს მარტ-აპრილში გამოვყოფდი იმპორტის მნიშვნელოვანი ტემპებით ზრდას, ანუ დაჩქარდა იმპორტი და ჯამურად 20 თვეში იმპორტი გაზრდილი გვაქვს დაახლოებით 22%. ეხლა რა ახდენს გავლენას ძირითადად იმპორტის ზრდაზე? პროდუქციის კატეგორიებით რო ჩავყვეთ, ანუ ყველაზე დიდი გავლენა აქვს ნავთობპროდუქტებს, მსოფლიო ბაზარზე ნავთობის ფასის გაძვირების გამო. მეორე ყველაზე დიდი კატეგორია, რამაც გავლენა მოახდინა, არის შერეული საქონელი, რომელიც ანუ ჩვენი აზრით არის ერთგვარადი, თუმცა დეტალურად რას მოიცავს ამაზე ინფორმაცია არ გვაქვს. მიქს იმპორტები ეგრეთ წოდებული, რომელშიც ბევრი და ყველაფერი ერთად მოდის. შემდეგ რო შევხედოთ, ეს არის აირის ტურბინები, 4-ჯერ არის გაზრდილი იმპორტი წინა წელთან შედარებით 20 თვეში, ეს ალბათ უკავშირდება ენერგეტიკულ პროექტებს და კიდე გამოყოფდი მანქანებისა და ხორბლის იმპორტის ზრდას, ანუ მანქანებზე ჩვენ ვხედავთ, რომ რეექსპორტი არის გაზრდილი და შესაბამისად იმპორტის ზრდაც არის და ხორბლის შემთხვევაშიც, ანუ ეს არის უკავშირდება ძირითადად მსოფლიო ბაზარზე ფასების ცვლილებას. ანუ ამ ვითარებაში, ესე იგი, ჩვენ რო შევხედოთ, რადგანაც იმპორტის ზრდის ტემპი არის მნიშვნელოვნად დაჩქარებული ბოლო 2 თვეში, სავაჭრო დეფიციტი გვაქვს გაუარესებული დაახლოებით 22%-ით, რაც არის მნიშვნელოვანი ზრდა.
შენ დაკვირვებით ბუდიშევა ვიდრე გადახვალ შემდეგ თემაზე განსაკუთრებით რახან დადარწმუნებული ვარ დიდი წილი ნავთობპროდუქტების ასე ვთქვათ თანამონაწილეობა 62%-იან დაშ ხო არ უკავშირდება ეს ბატონო ფასების მატება არა უფრო მარაგების შექმნას ხო არ უკავშირდება ერთგვარად საიმისოთ რომ რაღაცა წინასწარ დაეჭირათ დადარიგი ანუ ადგილობრივმა ნავთობკომპანიებმა ხო არ დაინახეს ტრენდი რომელიც ფაქტიურად 2014 წლის მერე აღარ ყოფილა საუბრობ ნავთობის ფასმა ბრენდზე $80 გადააბიჯა ეს ბოლოს 3 წლის მინიმუმ მაქსიმუმი არის კი ეხლა ეს ზუსტად გავიგო ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაინტერესებს ტონებში რამდენია ნავთობის შემოტანილი ამაზე ახლა ზუსტად დეტალური ინფორმაცია პირველად გამოვითხოვთ ხოლმე მაგრამ ამ 4 თვის განმავლობაში ამ წუთში ეს ინფორმაცია არ გვაქვს ერთადერთი ვიტყვი რომ ეს შერეული საქონლის იმპორტი რომ ამოვთიშოთ ანუ რასაც ჩვენ გვგონია რომ სერჯერადია ანუ სავაჭრო დეფიციტი ნაცვლად 22%-ისა 18%-ით არის მხოლოდ გაუარესებული კი ანუ ესე რომ შევაფასოთ ეხლა მეორე საკითხი რაზეც მინდა ვისაუბრო ეს არის ფულადი გზავნილები ანუ რა ჩვენ ვხედავთ რომ წლის განმავლობაში ან წლის დასაწყისიდან მნიშვნელოვანი მატება აქ გამოვყოფთ ეხლა ერთ მნიშვნელოვან ფაქტორს რომ ევროკავშირიდან გზავნილები იზრდება მნიშვნელოვნად 35% არის ჯამურად მოცულობაში მაშინ როდესაც რუსეთიდან გზავნილები 30%-ს ჩამოსდა ანუ ჩვენ გვახსოვს დაახლოებით ნახევარი იყო რუსეთიდან გზავნილები და ამ ეტაპზე ვხედავთ ზრდის ტემპის შენელებას რუსეთიდან ევროკავშირის შემთხვევაში ეს ძლიერი ზრდა უკავშირდება ძირითადად ჩვენი გათვლებით ევროს გამყარებას დოლართან მიმართებაში მნიშვნელოვნად არის გამყარებული და სხვა დანარჩენი ძირითადი დონორი ქვეყნებიდან გამოყოფთ ისრაელიდან, ამერიკიდან და თურქეთიდან ფულადი გზავნილების მნიშვნელოვან მატებას მიუხედავად იმისა, რომ თურქეთში ხალ არის ლირას რეკორდული გაუფასურება, გზავნილები მაინც მნიშვნელოვნად არის გაზრდილი. ამ ეტაპზე ჩვენ ოდნავ გავზარდეთ, ესეც მინდა ვთქვა, ფულადი გზავნილების პროგნოზი პოზიტიურისკენ? უფრო პოზიტიურისკენ, იმიტომ რომ ამ პირველ 4 თვეში იმაზე მეტია ზრდა, ვიდრე ჩვენ ვარაუდობდით და ამიტომ ოდნავ პოზიტიურისკენ გავზარდეთ. თუმცა ახლა იმდენად მერყეობა ბაზრებზე და რეგიონში. თუმცა ევა ჯერჯერობით ყოველთვის როგორც აღნიშნავთ ხოლმე ჩვენი სამშაბათის საუბრისას ჩვენ მაინც ჩამორჩებით იმ პერიოდს თუ არ ვწდები ეს არის საუბარი 2013 წლის პერიოდამდე ვიდრე ამ ქვეყნებში კრიზისი დაიწყებოდა როცა საკმაოდ მაღალი იყო გადმორიცხვების წილი ხო ანუ ამ ეტაპზე უკვე ანუ უახლოვდებით იმ ნიშნულს პირიქით ამ კრიზისის პერიოდის ნიშნულს დაუახლოვდით და ოდნავ ანუ $130 მილიონი შემოდიოდა ხოლმე გზავნილები ყოველთვიურად და ახლა რო შევხედოთ ანუ უკვე კრიზისამდელ პერიოდს ანუ ყველა ამ მაჩვენებელს შეექმნება ექსპორტი თუ ფულადი გზავნილები ანუ გადავაჭარბებთ კრიზისამდელ პერიოდს ანუ შეგვიძლია ვთქვათ გასაგებია. კარგი, ძირითადად მე რასაც უყურებ ეს იყო გამოსაყოფი, ხო? მიმდინარე კვირაში რაიმე ხომ არ რჩება კიდე რაც გალტის იმაში არის ანალიტიკაში. ჩვენ ამ ეტაპზე ეს ორი საკითხი ქონდა შეტანილი და მომავალ კვირაში გვექნება უფრო მეტი ინფორმაცია არის გამოქვეყნებული. გასაგებია. შემდეგ მოვიხილავთ. აღსანიშნავია რაც BMG-მოს უკვე დაწერა, დანარჩენ დეტალებს ხადია გალტენტაგარტის ასე ვთქვათ ანალიტიკაშიც ნახავთ მათ ვებზე. ქართული კომპანიების ფასი უკლებლივ ყველა მიმართულებით მატულობს ლონდონის საფონდო ბირჟაზე, ამაზეც კიდე ცალკე ვისაუბროთ. ჩვენ ახლა გავალთ რეკლამაზე, ევას გავაცილებთ. სულ რამდენიმე წუთში გოგა მელიქიძე მოემზადება უკვე გალტის სათაო ოფისიდან და ის ჩაგვერთვება საერთაშორისო საბირჟო მიმოხილვით, მოდი ესე ვიტყვი, რა ტენდენციებია სხვადასხვა ქვეყნებში, რა ინდიკატორები, რას გვაჩვენებენ ძირითადი ინდიკატორები სხვადასხვა ბირჟებთან მიმართებაში, მოკლედ დაგვალოდეთ საქმიანი დილა სულ რამდენიმე წუთში გააგრძელებს აუწყებლობას. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. გოგა მელიქიძე და გალტის სათავო ოფისი ჯერ კიდევ მზადებაში არის, ვიდრე გაგვიზიარებენ მიმდინარე ტენდენციებს მსოფლიო სავალუტო ბაზრებზე და ბირჟებზეც ასევე. მანამდე კი ჩვენი არაჩვეულებრივი და შეუცვლელი წყვილი ანუკა ჯოხაძის და მარიამ ადამიანის სახით ისინი დღეს ძალიან მაგარ кейსზე, ძალიან მაგარ მაგალითზე, ძალიან მაგარ ისტორიაზე ისაუბრებენ, რომელიც ჩემთვის ერთ-ერთ გამორჩეულ ქვეყანას უკავშირდება. საუბარია ირლანდიაზე, ირლანდია, რომელიც დაახლოებით ტერიტორიულად საქართველოს ტოლია, თუმცა საშუალო ირლანდიელის შემოსავალი მინიმუმ 7-ჯერ აღემატება საშუალო სტატისტიკური ქართველისას. უჩვეულოდ სწრაფად მზარდი ეკონომიკის და ზოგადად ქვეყნის განვითარების გამო ირლანდიას კელტური ვეფხვიც კი შეარქვეს. სწორედ აი ამ კელტური ვეფხვის ეკონომიკურ წარმატებაზე მინდა რომ ჩვენს საქმიან მაყურებელს გაცილებით მეტი და უკეთ გაუზიარონ ანუკა ჯოხაძემ და მარიამ ადამიანს. დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გიორგი. კელტური ვეფხვის მიმოხილვას 2015 წლით დაიწყო, როდესაც ირლანდიის ეკონომიკა 26.3%-ით გაიზარდა. მსგავსი მაჩვენებელი ბოლო 10 წლის განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ მსოფლიოს არც ერთ ქვეყანას არ ჰქონია. ამ ინფორმაციის გავრცელებამდე ირლანდიის ეკონომიკა ზრდის მაჩვენებლის მიხედვით მსოფლიოში მე-6 ადგილს იკავებდა, როგორც ანალიტიკოსები ამბობდნენ, ქვეყნის ეკონომიკის მსგავსი ზრდა მრეწველობის სექტორის 87%-იანმა ზრდამ განაპირობა და ამასთან ამავე წელს 34.4%-ით გაიზარდა ირლანდიური პროდუქციის ექსპორტიც. ეკონომიკის 26.3%-იანი ზრდა იმდენად უჩვეულო იყო ირლანდიისთვის, რომ სტატისტიკური ინფორმაციის სანდოობა ეჭქვეშაც კი დადგა, თუმცა მიზეზი რეალურად სტატისტიკაში არ იყო. ქვეყანა მოახერხა მსხვილი ამერიკული კომპანიების სათავო ოფისების ირლანდიაში მოზიდვა სოფლის მეურნეობის განვითარება და მკაცრი ეკონომიკური რეფორმების შედეგად ქვეყნის განვითარება. ირლანდიის ეკონომიკურ წარმატებაზე მხოლოდ 2015 წლით არ უნდა მივსჯელოთ, ის ბოლო 40 წლის განმავლობაში მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი ქვეყანაა. თუმცა დავიწყოთ 1973 წლის, როდესაც ირლანდია ევროკავშირს შეუერთდა. ამ დროს ის ერთ-ერთ ყველაზე ღარიბ ქვეყნად ითვლებოდა. 2017 წელს ირლანდიაში მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობამ ერთ სულ მოსახლეზე 72,600 ამერიკულ დოლარს მიაღწია. ირლანდია ევროკავშირისგან მიღებულ ტრანსფერებს ინვესტიციების გასაზრდელად იყენებდა, რომლებიც ძირითადად განათლებისა და ინფრასტრუქტურის განვითარებისკენ იყო მიმართული. საინტერესოა ის, რომ ევროკავშირისგან ტრანსფერებს იმავე პერიოდში საფერძნეთიც, პორტუგალიაც და ესპანეთიც იღებდნენ. თუმცა მათგან ვერც ერთმა ვერ მიაღწია ირლანდიის მსგავს ნახტომს, რასაც ექსპერტები ირლანდიის ევროპის ქვეყნებთან თავისუფალ ვაჭრობასა და შრომის თავისუფალ მიგრაციაში ჩართვას უკავშირებენ. ირლანდიის ეკონომიკური განვითარებისთვის ასევე საკმაოდ მნიშვნელოვანია 1997-2007 წლები. ამ 30 წლის განმავლობაში ეკონომიკა საშუალოდ 6.5%-ით იზრდებოდა. საბოლოოდ საშუალო შემოსავლიანი ქვეყანა 2017 წელს უმდიდრესი ქვეყნების ათეულში შევიდა და აღსანიშნავია ისიც, რომ ირლანდია ბიზნესის წარმოებისათვის მსოფლიოში ერთ-ერთ საუკეთესო ადგილად მიიჩნეოდა და დღემდე მიიჩნევა. ხოლო იმის გათვალისწინებით, რომ ბევრ აზიურ ან თუნდაც არაბულ ქვეყანაში უფრო დაბალია გადასახადები და რეგულაციებიც უფრო ნაკლებია ვიდრე ირლანდიაში, ქვეყანა მათ დემოკრატიისა და ჰუმანური განვითარების დონით მაინც აჯობა. ასევე ირლანდიას უფრო მეტი ხელმისაწვდომობა აქვს ევროკავშირის ბაზარზე, რომელიც თავის მხრივ 550 მილიონიან მოსახლეობასა და 17 მილიარდი დოლარის მოცულობის ეკონომიკურ სივრცეს აერთიანებს. ირლანდიის წარმატება მართალია მრავალ ფაქტორზეა დამოკიდებული, თუმცა გადამწყვეტი როლი მაინც ლიბერალურმა ეკონომიკურმა პოლიტიკამ, განათლებაში ჩადებულმა ინვესტიციებმა, უცხოური ინვესტიციების ხელსაყრელი გარემო შექმნა და გლობალიზაციის დონის ამაღლებამ განაპირობა. ასევე მნიშვნელოვანი იყო მთავრობის გადაწყვეტილებაც, რომლის მიხედვითაც ქვეყანაში ხარჯებისა და საგადასახადო განაკვეთების შემცირება დაიწყო. ასევე შემცირდა და გაუქმდა გარკვეული სახელმწიფო დაწესებულებები. ცხადია, ეს ნაბიჯები ირლანდიის მოქალაქეებმა მკაცრად გააკრიტიკეს, განსაკუთრებით იმის ფონზე, როცა ეს ცვლილებები სახელმწიფოს მიერ ჯანდაცვისა და სოციალურ მომსახურებებს შეეხო. თუმცა რეალურად ამ ღონისძიებების გატარების გარეშე შეუძლებელი იყო საბიუჯეტო კრიზისის აღმოფხვრა. ირლანდიის ეკონომიკური პოლიტიკის მეორე ელემენტად ხელფასების ზომიერი ზრდა და საშემოსავლო გადასახადების კლება სახელდება, რომლის დახმარებითაც ქვეყანამ ხელფასების ინფლაციურ ზრდას დააღწია თავი. უჩვეულოდ სწრაფი ტემპის განვითარება
განვითარების ტემპის გამო კი ირლანდიას კელტური ვებხუთს შეარქვეს. გარდა ჩამოთვლილისა კი ექსპერტები ასევე განვითარების ერთ-ერთ მთავარ მიზეზად ტექნოლოგიურ წინსვლასაც ასახელებენ. ანუ ირლანდიამ აქცენტი მაღალ ტექნოლოგიურ ეკონომიკაზე გააკეთა. Microsoft, Facebook, Twitter და LinkedIn. ეს იმ კომპანიების მცირე ჩამონათვალია, რომელთაც ევროპული შტაბინები ირლანდიაში განათავსეს. შედეგად ინვესტორების ინტერესი ირლანდიის მიმართ დღემდე არ იკლებს და პირიქით იმატებს კიდეც. 2016 წლის მონაცემებით ინვესტიციების მოცულობამ ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ 27%-ს მიაღწია და ამაჩვენებლით მხოლოდ ჰონგ-კონგს ჩამორჩება ქვეყანა. მე კი შეჯამებისთვის ვიტყვი, რომ 2008-9 წლების მსოფლიო კრიზისის დროს ირლანდიის ეკონომიკა მნიშვნელოვნად დაზარალდა. ამ დროს ქვეყანას ევროკავშირისა და საერთაშორისო სავალუტო ფონდის დახმარებაც კი დასჭირდა. თუმცა კელტურმა ვებხმა მოახერხა დაეძლია ეს კრიზისული მდგომარეობა და 2014 წელს ევროპის, ხოლო 2015 წელს მსოფლიოს ყველაზე მზარდი ეკონომიკის მქონე ქვეყნად მოგვივლინა. ხოლო რაც შეეხება 2017 წელს ირლანდიის ეკონომიკა თითქმის დაეწია ყველაზე განვითარებად სამყაროს ეკონომიკებს და მისი მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდამ 7,8% შეადგინა, რაც დანარჩენ ევროპაზე 3-ჯერ მეტია. ირლანდიამ 7-ად, მაგრამ აგრძელებს თავის ტრიუმფალურ სვლას. მადლობა მარიამს და ანუკას არჩეულებრივი ჩართვისთვის. დიახ. სამშაბათის თემა ჩვენი განხილვის თემა იქნება სამხრეთ კორეა. სამხრეთ კორეა. ანუ თქვენ ვებხებს არ ეშვებით, ეხლა აზიური ვებხებისკენ. კარგია. თავარია რომ კარგი აღარ მინდა ეხლა ზოოპარკზე ლაპარაკი, რაღაცა კიდე საშინელებას ვიტყვი. მე მომწონს ეს ვებხები, რომელსაც თქვენ ატირაჟირებთ და წარმატებებს გისურვებთ ირლანდიის თემასთან დაკავშირებით. ჩვენს მაყურებელს და ასევე ჩვენს მკითხველს გულისხმობ Forbes-ის მკითხველს, ვთხოვ ასევე რომ ყურადღება მიაქციოს ძალიან საინტერესო სტატიების ერთგვარად ციკლს, რომელიც Forbes Junior-ის ფარგლებში ქვეყნდება. მისი ავტორი მარიამ ზურაბაშვილია, იგი ირლანდიაში სწავლობს და ცხოვრობს შესაბამისად და იგი ყოველთვის გააგრძელებს ძალიან საინტერესო პუბლიკაციების, ასე ვთქვათ, წარმოჩინებას თქვენთვის და იმედია კელტური ვებხვით ჩვენ კიდევ არაერთხელ დავთხოვებით და რაც თავარია შევეცდებით ამემსგავსოთ, თუნდაც მაღალ ტექნოლოგიური მიმართულებებით ან ნებისმიერი სხვა. კარგი, მოდი ახლა გადავინაცვლოთ უკვე დაპირებულ გალტენდაგარტის სათავო ოფისში. გოგა მელიქიძე საბირჟო მიმართულების ხელმძღვანელი გალტენდაგარტის საინვესტიციო ბანკისა არის ჩვენთან ერთად. მე მას მივესალმები გოგა დილა მშვიდობის. საკმაოდ ვიტყოდი რომ საინტერესო კვირეული იყო და არანაკლებ საინტერესო გველის წინ. მიუხედავად იმისა რომ ზრდა თითქმის ყველა მიმართულებით გრძელდება, განსაკუთრებით გამოყოფთი ალბათ იაპონიის მიმართულებასაც, სადაც მნიშვნელოვანი მატებებია. მე აღარ მინდა ახლა მეტის ჩარევა, იმიტომ რომ შენ საკმაოდ საინტერესო ანალიტიკა გაქვს მომზადებული, რომელსაც მე BMG-ს კითხველი ელოდება და ამიტომ თუ შეიძლება მეტი გითხარი იმ ცვლილებების შესახებ რეალურად რაც მოყვა შედარებით წყნარ კვირას იმის ფონზე რომ რაიმე განსაკუთრებული ტრამპს არ დაუტვიტია და არც უთქვამს ისეთი რომ ამოეყირავებინა ძირითადი მიმართულებები. გიორგი მოგესალმები კიდევ ერთხელ დილა მშვიდობის ამივესალმებით ძალიან მაყურებელს. შენ ძალიან კარგად აღნიშნე, გასული კვირა იყო ოდნავ ესე ვთქვათ პასიური სავაჭრო მოცულობები იყო, ასევე ტრამპი უნიშნულოვანესი ფიგურაა მსოფლიოს საფონდო ბაზრებზე, ესე დაპოზიციონირდა ამ ბოლო ხანებში, განსაკუთრებით მისი ტვიტები და მსოფლიოს ეს ვთქვათ ანალიტიკოსები და ინვესტორები მნიშვნელოვნად უყურებენ რას დატვიტავს ტრამპი და როგორ ესე ვთქვათ როგორ ვოლატილობას გამოიწვევს. რომ დაუბრუნდე მსოფლიოს საინვესტიციო ბაზრებზე საკმაოდ საინტერესო კვირეები ქონდა და ზოგადად საინვესტიციო ბაზრები საკმაოდ საინტერესოდ გამოიყურება ბოლო რამოდენიმე კვირაა. ამერიკით დავიწყებ. ამერიკაში ძირითადი საფონდო ინდექსები ოდნავ შემცირდნენ იმ ფონზე სადღაც 1%-ამდე იმ ფონზე, როცა ამერიკაში ეკონომიკა საკმაოდ კარგად გამოიყურება და აი ამ ფაქტორს ავხსნი, რატომ მოხდა ესე. შემცირება განპირობებული იყო კონკრეტულად რომ თქვა უფრო შეცვლად პასიური სავაჭრო მოცულობები, ოდნავ კარგად გამოიყურებოდა ნავთობის და ნავთობწარმოებელი კომპანიები, იმიტომ რომ ნავთობის ფასი იზრდება და ბუნებრივია მათ პერფორმანსი ამ კომპანიების აქციების პერფორმანსი აისახება. ცოტა სუსტად გამოიყურებოდა ესე ვთქვათ utility კომუნალური კომპანიები, ის კომპანიები, რომელიც კომუნალურ ბიზნესებში არიან ჩართული და უძრავი ქონების კომპანიები. ამერიკაში მიუხედავად იმისა,
რომ ინდექსები ოდნავ შემცირდა, ეკონომიკა საკმაოდ კარგად გამოიყურება და დამაჯერებლად გამოიყურება. ეს რომ ყოფილიყო რაღაც პერიოდის უკან, შეიძლება 1 წლის უკან ჩვენ დავინახავდით ამერიკაში კარგ ზდებს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვთქვი, 4 თვის მაჩვენებლები გამოვიდა, ეკონომიკური მაჩვენებლების ამერიკაში და ძირითადი ინდიკატორები მინიმუმ ისე გამოიყურება, როგორც ამას ინვესტორები მოელოდებოდნენ, ანუ საცალო გაყიდვებში და არის უძრავ ქონების ფასებშიც, ანუ ინვესტიციებში ნორმალური მდგომარეობა, ინდუსტრიული ესე ვთქვათ აქტიურობას კარგად გამოიყურება, თუმცა მიუხედავად ამისა, ესე ვთქვათ პასიური სავაჭრო კვირეებს ვხედავთ. ეს არის ძირითადად განპირობებული იმის, რომ ამერიკაში იმდენად ზდები, იმდენად დავინახეთ საფონდო ინდექსებით და იმდენად ბოლო პერიოდი მიუხედავად კორექციებისა, საფონდო ინდექსები ბოლო წლების მანძილზე იმდენად ზდებს აჩვენებენ, რომ დადებითი ეკონომიკური მაჩვენებლები გადაითარგმნება უკვე ინფლაციურ ფონში და იმ მოლოდინში, რომ ამერიკაში ფედი როგორც მინიმუმ ამ ფონზე, ამ დადებით ეკონომიკურ მაჩვენებლებზე მაჩვენებლების გათვალისწინებით მინიმალურ საპროცენტო განაკვეთს გადახედავს და გაზდის. სწორედაც გვაქვს სიტუაცია, როცა დადებითი ეკონომიკური ზრდა ნიშნავს საფონდო ინდექსებიდან გამოსვლას, იმიტომ რომ ავტომატურად ნიშნავს ესე ვთქვათ მინიმალურ საპროცენტო განაკვეთის გაზდას. ამ ესე ვთქვათ მოლოდინს კიდევ ერთხელ ამყარებს ის რომ 10 წლიან ამერიკულ სახელმწიფო ობლიგაციებზე მინიმალური ვთქვათ სახელმწიფო ობლიგაციებზე yield-ი ესე ვთქვათ ამონაგების 3.12%-მდეა გაზრდილი, რაც ბოლო 7 წლის მანძილზე ისტორიული მაქსიმუმია. ესაც კიდევ ერთხელ მიუნიშნებს მასად, რომ მიუხედავად დადებითი ეკონომიკური მაჩვენებლებისა, საფონდო ინდექსებიდან ინვესტორები, ანუ აქციების ბაზრებიდან როგორც წესი გამოდიან, საკმაოდ კრიტიკულად და ესე ვთქვათ სიფრთხილით უყურებენ რა მოხდება საპროცენტო განაკვეთებში, იმიტომ რომ როგორც კი საპროცენტო განაკვეთები გაიზრდება, ეს დააწვება სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა ესე ვთქვათ საინვესტიციო კლასებს. ესეთი მაღალი ასე ვთქვათ ამონაგები 3.12% აწლიან ამერიკის სახელმწიფო ობლიგაციებზე რამოდენიმე მიმართულებით აჩენს ესე ვთქვათ დაწოლას საინვესტიციო ბაზრებზე, მაგალითად როგორც დასაწყისში აღნიშნე, აწვება utility კომპანიებს და უძრავი ქონების კომპანიებს, ანუ იმ კომპანიებს, რომლებიც სტაბილურად იხდიან დივიდენდს, ასევე აწვება დაბალრისკიან საინვესტიციო კორპორატიულ ობლიგაციებს, იმიტომ რომ თუ დაბალრისკიანი საინვესტიციო კორპორატიული ობლიგაციები გარკვეულ პროცენტს იხდიან, ამ შემთხვევაში ურისკო ამერიკის სახელმწიფო ობლიგაციებზე ამონაგები გაიზარდა, რაც ბუნებრივი აჩენს ესე ვთქვათ ინვესტორებისგან პრეფერენციებს, რომ გამოვიდნენ კორპორატიულ ობლიგაციებიდან და გადავიდნენ სახელმწიფო ობლიგაციებში. ყოველ შემთხვევაში ეს არის ის ფონი, რასაც ამერიკაში ვხედავთ, ანუ ამავდროულად კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს კარგი ეკონომიკური პერფორმანსი ინფლაციურ ფონსაც აჩენს, იმიტომ რომ ჩვენთვის ამერიკაში შემცირებულია უმუშევრობა, დაახლოებით 4%-ზე დაბლა, ესეთი უმუშევრობა სადღაც დაწოლას ახდენს, ესე ვთქვათ, დანახარჯები აჩენს კიდევ უფრო მეტ ინფლაციურ ფონს. ერთ სიტყვით ინფლაციური ფონი ამერიკაში გამოკვეთილია, ეს ყველაფერი ასახულია უკვე საინვესტიციო ბაზრებზე, ნახოთ როგორ გამოვითარდება მოვლენები, ინვესტორები ამას საკმაოდ კრიტიკულად უყურებენ. ნავთობის ფასი გაიზარდა გასულ კვირას და ყველამ ვიცით, რომ საკმაოდ კარგად იზრდება წლიდან დღემდე დაახლოებით 17%-ით არის გაზრდილი უფრო მეტით. ოქროს ფასი გაიზარდა დაახლოებით 2.5%-ით, 2.5%-მდე გასულ კვირას და ეს ცოტა უცნაური იყო, იმიტომ რომ როცა ოქროს ფასი იზრდება, როგორც წესი ამერიკული საფონდო ინდექსები მცირდება და ეს იყო შემთხვევა, როცა ორივე ამერიკული საფონდო ინდექსები S&P 500 მაგალითად და ოქროს ფასი ორივე ოდნავ შემცირდნენ, ანუ ისინი ერთმანეთს ესე ვთქვათ საპირისპიროდ ვითარდებიან და გასულ კვირას ეს ვთქვათ ეს კორელაცია დაირღვა ოდნავ. ევროპაში რო გადავიდეთ, ევროზონაშიც დავინახეთ პირიქით ინდექსების და სტოქს 600, DAX 30, CAC 40, ყველა ეს ევროპული ძირითადი ინდექსები ოდნავ გაიზარდნენ ფასში. ძირითადად განპირობებული იყო ნავთობის ზრდით, ამ ინდექსებში ნავთობ წარმოებელი კომპანიების ფასები იზრდებოდნენ, ხოლო რაც შეეხება მაგალითად ტელეკომუნიკაციების კომპანიების აქციები დაბლა მოდიოდნენ, ასევე დაბლა მოდიოდა საბანკო სექტორის ფასიანი ქაღალდები, იმიტომ რომ ამ ორი სექტორში კომპანიებმა არც ისეთი კარგი ფინანსური შედეგები აჩვენეს, რაც ბუნებრივია მათ აქციების ფასი აისახა. FTSE 100 და FTSE 250 ბრიტანული ინდექსები გაიზარდნენ, რაც ძირითადად განაპირობა იმან, რომ გარკვეული სხვადასხვა ანგარიშებით დასტურდება ის, რომ Brexit-ის პროცესის დასრულების შემდეგ ბრიტანეთი შეინარჩუნებს იმ ძირითად სავაჭრო, ესე ვთქვათ, ხელშეკრულებებს და ურთიერთობას ევროგაერთიანებასთან, რამაც ბუნებრივია, ესე ვთქვათ, დადებითი ტენდენცია შეეძინა
ბრიტანულ ინდექსებს. იტალიაში კრიზისი ვრცელდება, გარკვეული ესე ვთქვათ, ჭორი გავრცელდა, რომ იტალიის სახელმწიფო ევროპის ცენტრალურ ბანკს ესაუბრება 250 მილიარდი დოლარის სესხის ჩამოწერასთან დაკავშირებით. ნუ მე ეს ჭორი არ დადასტურდა, მაგრამ ბუნებრივია ეს აისახა ეს ვთქვათ იტალიურ საფონდო ბაზრებზე. ასევე იტალიის ესე ვთქვათ 10 წლიანი სახელმწიფო ობლიგაციებზე ფასი მნიშვნელოვნად შემცირდა გასული კვირის მანძილზე და თუ შევადარებთ ვთქვათ იტალიურ სახელმწიფო ობლიგაციებს და გერმანულ სახელმწიფო ობლიგაციებს, ამათ შორის ფასი ძალიან განსხვავებული, ანუ იტალიური სახელმწიფო ობლიგაციები გაცილებით დაბალ ფასში ივაჭრება, ვიდრე გერმანული სახელმწიფო ობლიგაციები. აჭირება იაპონიაზე. იაპონიაში დავინახეთ ოდნავ იზრდება, ანუ ნიკეი 225 და ტოპიქსი მსხვილი კომპანიების ინდექსი ოდნავ გაიზარდნენ ფასში და შეიძლება ითქვას, ვთქვათ, წლის დასაწყისთან დღემდე ის უარყოფითი ის და რასაც აჩვენებდნენ გადალახეთ და დადებითი დასში არიან. ტოპიქსი მსხვილი კომპანიების ინდექსი ისევ ოდნავ უარყოფითი დასში რჩება, მაგრამ ეს დადებითი პერფორმანსი ინდექსებს მნიშვნელოვნად აქვს. მნიშვნელოვანი არის ის, რომ იენა დასუსტდა დოლართან მიმართებაში, დოლარი გამყარდა 110 იენის ფარგლებში ივაჭრება, ესეთი გამყარება დოლარს იენასთან მიმართებაში წლის მანძილზე არ ქონია, იმიტომ რომ საკმაოდ გამყარებული იყო წლის მანძილზე იენა დოლართან ეს პერფორმანსი შემოტრიალდა და ვიტყვი იმას, რომ ბოლო 8 კვარტლის განმავლობაში, ბოლო 2 წლის მანძილზე იაპონიას ჰქონდა შეუქცევადი ეკონომიკური და 2018 წლის პირველ კვარტალში ეკონომიკა 0.6% შემცირდა. კიდევ ერთხელ ვიტყვი, ბოლო 2 წლის მანძილზე იაპონიაში ეკონომიკური და კვარტლის შიგნით არ ქონიათ. ეს იყო პირველი მაჩვენებელი, როცა იაპონიაში ეკონომიკა შემცირდა. ამ 2 წლიან შეუქცევას დასვარ გავითვალისწინებთ, ესეთი კარგი ეკონომიკური პერფორმანსი იაპონიას ბოლო 28 წელი არ ქონია, ასე რომ ესე ვთქვათ შეუქცევადი ეკონომიკური და 2 წლის ამ კვარტალში შემცირდა და შემოტრიალდა, შეიძლება ითქვას და ნახოთ როგორ გამვითარდება მოვლენები, იმიტომ რომ ჩვენ ვთქვით იაპონიაში ერთ-ერთი ყველაზე მსოფლიოში ყველაზე შერბილებული მონეტარული პოლიტიკა, ამან გამოიწვია ეს ეკონომიკური შეუქცევადის და იაპონიამ არ ვიცი რა შეიძლება გააკეთოს, როგორ შეიძლება კიდევ უფრო შეამსუბუქოს თავიანთი მონეტარული პოლიტიკა და შესაბამისად სოფლიოს ინვესტორები და ვთქვათ ეკონომისტები საკმაოდ კრიტიკულად უყურებენ და აინტერესებს რა ნაბიჯებს გადადგოს იაპონიის ეკონომიკა, რომ ეს ზრდა შეინარჩუნოს. რაც შეეხება ჩინეთში სხვადასხვა მაკროეკონომიკური ინდიკატორები გამოაქვეყნეს ჩინეთის სტატისტიკის დეპარტამენტმა და 3 ძირითად ეკონომიკურ ინდიკატორს უყურებენ ეკონომისტები. 3 მიმართულებით უნდა შემცირება არის საცალო ფასების ზრდაშია შემცირება, ანუ ზრდა არის, მაგრამ ორ ნიშნას და არ არის პირველი კვარტალის მანძილზე, ასევე შემცირება უძრავი ქონების, ესე ვთქვათ, ინვესტირების მაჩვენებელში, ინდუსტრიული წარმოებაში ზრდა არის, მაგრამ არა ისეთი, როგორც გასული წლის ანალოგიურ პერიოდში. შესაბამისად, ეკონომისტები იძახიან, რომ ჩინეთში შეიძლება ეს ეკონომიკური გარკვეული რესეცია ან კიდევ ოდნავ შესუსტება და შემცირება დავინახოთ. ამავდროულად ჩინეთსა და ამერიკას შორის ეს ვთქვათ სატარიფო პოლიტიკა კიდევ არ არის ჩამოყალიბებული და თუ ეკონომიკაში გარკვეული ინდიკატორები შესუსტება დაიწყო, ამას დაემატა ესე ვთქვათ ამერიკასთან დაძაბული სავაჭრო ტარიფები, ამან შეიძლება ჩინის ეკონომიკა შეაფერხოს და ესე ვთქვათ ელოდებიან ეკონომისტები როგორ გამვითარდება მოვლენები. რაც შეეხება სხვა გამვითარებად ეკონომიკებს, ზოგადად გამვითარებად ეკონომიკების ინდექსი შემცირდა, რაც ერთად განპირობებული არგენტინის და თურქეთის გამო. თურქეთი საინტერესოა, იმიტომ რომ თურქეთში ჩვენ გვაქვს ინფლაცია დაახლოებით 10%-ზე მეტი, მინიმალურად 10%-ზე განაკვეთი 13%-ია. ერდოღანი აკრიტიკებს ეროვნულ ბანკს და ესე ვთქვათ მოუწოდებს 10%-ზე განაკვეთების დასაწევად, იმ დროსაც ეროვნული ბანკი მინიმუმ თავიანთ მომდევნო, რომელიც ივნისში იქნება, მომდევნო მონეტარული პოლიტიკის კომიტეტზე გაზდიან დიდი ალბათობით გაამკაცრებენ თავიანთ მონეტარულ პოლიტიკას იმისათვის, რომ ესე ვთქვათ ეკონომიკაში სიჯანსაღი შეინარჩუნონ. ლირა შემცირდა დოლართან მიმართებაში დაახლოებით 4%. ამან თურქული სახელმწიფო ობლიგაციების და კორპორატული ობლიგაციების ფასები გაზარდა, ანუ იმიტომ რომ რისკიანობა გაიზარდა მათზე, ერთ სიტყვით დავალდოთ მოვლენებს როგორ გამვითარდება. არგენტინაში ესეთი ეკონომიკური რესეცია გრძელდება. არგენტინული პესო მნიშვნელოვნად 7% შემცირდა დოლართან მიმართებაში. არგენტინის სახელმწიფო ელაპარაკება IMF-ს, რომ გარკვეული თანხა მოიზიდოს, ამ მოლაპარაკებების შედეგები ჯერ ცნობილი არ არის. 25 მილიარდი დოლარის ესე ვთქვათ ლოკალურ ესე ვთქვათ საფონდო ბაზარზე გამოუშვეს სახელმწიფო ობლიგაციები, მაგრამ ამანაც არ უშველა არგენტინის ეკონომიკას. ნახოთ როგორ გამვითარდება არგენტინაშიც მოვლენები. ნაფტას ხელშეკრულება გადაიდო მოსალაპარაკებლად 2019 წლის, რამაც ბუნებრივია მექსიკაზეც ასახვა ნახა. მადლობა გოგას, მადლობა გიორგი მელიქიძეს საინტერესო ჩართვისთვის. სულ რამდენიმე წუთში BMG-ზე თქვენ უკვე იხილავთ გოგა მელიქიძის ჩართვის
ვიდეო და ტექსტუალურ ვერსიას, კი ბატონო. საქმიანი დილას კი ვაგრძელებთ უკვე ბიზნეს ომბუდსმენთან ერთად, შვიდთვიანი საპროტესტო აქციების და შეჩერებული წარმოების შემდეგ აგარის შაქარი მუშაობას იწყებს. თანამშრომლების საპროტესტო მსვლელობის შემდეგ კომპანიის წარმომადგენლებმა ხელისუფლების წევრებთან და ბიზნეს ომბუდსმენთან მისი აპარატის წარმომადგენლებთან რამდენიმე შეხვედრა გამართეს. სახელმწიფოსა და აგარის ჩაქრის მენეჯმენტს შორის მოლაპარაკებების დეტალების გარკვევა შევეცდებით. მას მისლობთ ირაკლი ლექვინაძე, საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენს, მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისთვის, ძალობისთვის, რომ ჩვენ კითხვებზე იყოს პასუხი. ირაკლი, ესეთი თემა არის, ვიდრე გადავალთ აგარის შაქარზე. გუშინ კომპანია ბადაგონმა გამოაცხადა საქართველოს მთავარ პროკურატურის გადაწყვეტილებაზე დაყრდნობით, სადაც იყო საუბარი, რომ გამოძიება სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით არის შეწყვეტილი და კომპანია ბადაგონის დამფუძნებელმა და დღევანდელმა გენერალურმა დირექტორმა ბატონმა გიორგი სალაყაიამ ეს ერთმნიშვნელოვანი გამარჯვებად ჩათვალა, ასე ვთქვათ, თავისი მხარისა. მე არ შევდივარ თავის დეტალებში, თუმცა გუშინ პროლოგშიც მომიწია იმის ხსენება, რომ რჩება შთაბეჭდილება, რომ სახელმწიფომ ცალმხრივად მიიღო გადაწყვეტილება ამ საკითხთან დაკავშირებით. გულისხმობ, რომ მოდავე მხარე ამ შემთხვევაში მათ ჯერჯერობით არანაირი განახლება სტატუსის არ გაუკეთებიათ და მე არც არანაირ სხვა ინფორმაციას არ ვფლობ, მაგრამ მეორეს რომ მიმდინარეობს დავა სასამართლოში, რომელიც თქვენ თვითონ დაანონსეთ და ეს იყო საფუძველი, რომ ნებები იქ ჩაცხრა. უცბად აი ესეთი შემოტრიალება საკითხის. რა კომენტარს გააკეთებდით? მოგეხსენებათ, რომ ბადაგონის თემაზე ჩვენ ეს თემა ქონდა მუდმივი მონიტორინგის ქვეშ. თავარი იყო ერთი რამ, რომ საგამოძიებო მოქმედებებს ფინანსური პოლიციის მხრიდან თუ სხვა უწყებების მხრიდან არ გამოეწვია კომპანიის შეფერხება და ჩვენ ვართ მოხარულები, რომ გარდა სამდღიანი რაღაც შეფერხებისა იქ საწარმოს მუშაობა არ შეფერხებულა და გუშინ თავად ბატონმა გიორგი სალაყაიამაც თქვა, რომ პირიქით ამ პერიოდში კომპანიას გარკვეული ზრდაც აქვს და ის აჟიოტაჟი, რომელიც მე ვფიქრობ, რომ დასაწყისში ცოტა გადაჭარბებულად შეიქმნა, რეალურად ეს იყო გადაჭარბებული აჟიოტაჟი და არა რაღაცა იმის საფრთხე, რომ იქ რაღაცა მართლა ხდებოდა ისეთი, რომელიც შეუქმნიდა პრობლემას აღნიშნული კომპანიის ფუნქციონირებას. და ჩვენ მოხარულები ვართ, რომ მთლიანობაში პროცესი გადაინაცვლებს. გიორგი სალაყაია ადასტურებს და იზიარებს, რომ ეს იყო გადაჭარბებული აჟიოტაჟი. ჩვენ გქონდა ბევრი საუბარი გიორგისთან ამ საკითხთან დაკავშირებით და მე პირდაპირ ვუთხარი, რომ ჩართულობა გარკვეული ადამიანების, რომლებმაც პოლიტიკური ელფერი მისცეს ამ საკითხს, ეს რეალურად საჭირო არ იყო, რადგანაც ჩვენ ავიღეთ გარანტია ჩვენმა ოფისმა, რომ გამოძიება იქნებოდა ობიექტური და არანაირი ტენდენციური თუ არაობიექტური გადაწყვეტილებები არ იქნებოდა. ეხლა ის საუბრები, რაც უკავშირდებოდა სხვადასხვა პერსონალიებს თუ ასე შემდეგ, მე აქ ვერ შევალ და ბუნებრივია, მე არანაირი საფუძველი არ მაქვს, რომ რაღაც ვარაუდებზე აწყობილ თეორიებს გავყვე, იქნება სასამართლო და სასამართლომ თქვას საკუთარი სიტყვა და მე ვფიქრობ, ყველაზე ლოგიკური ამ ნაწილში არის ის, რომ რადგანაც მეორე მხარესაც ინვესტორი დგას და ბუნებრივია შეიძლება მეორე მხარეც იყოს, მათთანაც იყოს ჩვენი კომუნიკაცია და ხვალ შეიძლება ჩვენთან მოვიდეს მეორე მხარე და იმას კონდეს პრეტენზია პირობითად ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ სასამართლო არის ყველაზე ლოგიკური სივრცე, სადაც ყველა კითხვას უნდა გაეცეს პასუხი, მართალია დიდხანს გაგრძელდება ეგ პროცესი და როცა მეორე მხარეს უსმენდით, ჩვენ სწორედ მათი არგუმენტი თუ რატო შევიდნენ განაცხადით ფინანსური პოლიცია სწორედ ეს იყო, რომ მათ უნდათ სწრაფად რეაგირება აღნიშნულ საკითხზე, ვფიქრობ, რომ სასამართლო არის ყველაზე ოპტიმალური სივრცე, სადაც შეიძლება ამ კითხვის პასუხი გაეცეს. მე ირაკლის სრულად მესმის და შემიძლია გითხრა, რომ ვეთანხმები კიდეც პასუხისგებლიან განცხადებებთან დაკავშირებითაც, უბრალოდ გამომდინარე იქიდან, რომ ბიზნეს ომბუდსმენს აქვს ზღვრები ჩართულობის და შეფასების მიცემის, ზღვრები ჩვენს გვაქვს, მაგრამ პასუხისგებლობა განცხადებებთან დაკავშირებით ეკისრება ყველას. ეს იქნება სახელმწიფო მოხელე თუ ბიზნესმენი. ამიტომ წინ და უკან სროლა და დადანაშაულება ადვოკატების თუ სხვების მიერ იქნება ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, ბიზნესმენები თუ ვიცე-პრემიერი, ministrები თუ სხვები, თუ ფინანსური პოლიცია, რომელსაც მერე მადლობას უხდით. გაწეული და მწყობრი სამუშაოს გამო, მე მესმის ემოციები, მე თვითონაც მზადა ვარ ნებისმიერ წარმოებას და ამას მე მგონი ყოველდღიურად ჩვენ მომტკიცებთ, რომ იანიჩარევით ვემსახუროთ ამ ეთერით, მაგრამ მეორეც მხრივ ნებები უნდა დავაცხროთ და უნდა ვიცოდეთ რეალობა. ამიტომ კითხვებს იმ დავასთან დაკავშირებით, რომელზეც საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენმა ამ
სტუდიაში გვითხრათ, ჩვენ ცხადია მივადევნებთ თვალყურს და მეორე მხრივ გვექნება კიდევ კითხვები, რის საფუძველზე შეწყვიტა საქართველოს მთავარმა პროკურატურამ და ეს ამის ასე ვთქვათ მთავარი ბენეფიციარი კითხვის მთავარი პროკურატურა აღნიშნული გამოძიება, თორე აღმოჩნდა რომ უბრალოდ გიორგი სავაყაიას მიხედვით რომ შეთავაზეთ გუშინას სატელეფონო ჩართვა ან სტუმრობა ეთერში ადგამენ ხდა, მაინტერესდა ამ კითხვაზე პასუხი თქვენ მაინც თუ ქონდათ. თუმცა მოხარული ვარ რომ ის განცდა რაც თავიდან ქონდა ბატონ გიორგის, რომ შეიძლება რაღაცა არასამართლიანად წარმართული პროცესი მის მაგუშითება განცხადება, მე ვფიქრობ მოხსნა, რომ მას არა აქვს ეს არასამართლიანობის განცდა და კარგია რომ ეს არა აქვს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ამბობ რომ მნიშვნელოვანია რომ ბიზნესი თავს გრძნობდეს ძალიან თავისუფალ გარემოში და ნებისმიერი საკითხი, რომელიც შეიძლება პარტნიორებს შორის პრეტენზიის საგანი იყოს, ეს უნდა გაირჩეს სასამართლოში. ახლა ორივე მხარეს აქვს უფლება რეალურად კონდეს პრეტენზია გარკვეულ საკითხებზე. სანამ შემდეგ თემაზე გადავიდეთ, ანას ნათქვამს ვაგრძელებ. გიორგი სავაყაიასთვის, ნებისმიერი სხვა მესვეურისთვის თუ მოდავე მხარესთვის BMG-ის ყველა ეთერი არის ღია, ძალაში არის ჩვენი შეთავაზება, რომ ნებისმიერ დროს დავსყიდეთ და ვისაუბროთ თემებზე, რა და როგორ განვითარდა მოვლენები ბადაბაში. ახლა გადავიდეთ აგარის შაქარზე და დავსვამ კიდევ ერთ კითხვას, რომელზე პასუხიც არ გვაქვს. წარმოება ახლდება, რასაც მიესალმება ეკონომიკის მინისტრი და არწმუნებული ვარ თქვენც, მაგრამ ხო, გვაქვს. რა გინდა თქო მუშაობს ქარხანა? როგორ ამუშავდა ეს ქარხანა ამის დეტალების გამჟღავნება არ ხდება და იცით რა არის? მე არ მინდა რომ შეიქმნას პრეცედენტი ქვეყანაში ირაკლი. მე მოვასწარე ამაზე თქვენთან საუბარი, რომ საპროტესტო მოძრაობების გამო სახელმწიფო იღებს რაღაც გადაწყვეტილებას. მე მინდა ეს გადაწყვეტილება იყოს სწორი. ბიზნესურათაც გამართლებული და 500 ადამიანი, რომელმაც დაიმსახურა ღირსეული შრომაც და ანაზღაურება ზაგარაში და მთელ საქართველოში, კონდეთ ეს რაღაცა ეკონომიკურად გამართლებული იყოს. ჩვენ გვაინტერესებს ბიზნესის ნაწილი, გულისხმობ სახელმწიფო გადასახადის გადამხდელების სხვა ბიზნეს ლოგიკის ხარჯზე ხო არ მოხდა აგარის ქარხნის ამუშავება, თორე შეიძლება ქუმსიშვილს მე გავეჯიბრო სიხარულში აგარის ქარხნის ამუშავების. მესმის გიორგი თქვენი, მოდი მე არ ვიცი ახლა მაყურებლისთვის ზოგადად რა შტაბეჭდილება იყო და შეიძლება შტაბეჭდილება ის იყო და ამას შეიძლება გარკვეულწილად პროფკავშირებად შეუწყეს ხელი რომ თითქოს იქ შედეგი რა თქმა უნდა საპროტესტო აქციების გამო მოხდა გადაწყვეტილების მიღება რა მე მინდა დავარწმუნო ყველა რომ დაახლოებით რამდენიმე თვიანი პროცესი იყო აგარის შაქარასთან მიმართებაში ამაში დამერწმუნება თვითონ კომპანიაც დამერწმუნებიან ის ადამიანები ვინც იყვნენ ამ საპროტესტო ამბის მონაწილენი პროფკავშირებიც მათ შორის და ეკონომიკის სამინისტროც რომ ეს მუშაობა რამდენიმე თვის მანძილზე მიდიოდა ჩვენ თავიდანვე ვიყავით ამაში ჩართული და რამდენიმე პლატფორმაზე ვთავაზობდით მათ საუბარს არა ქუჩაში არამედ მაგიდასთან რომ მონახული ხო რესურსი ერთის მხრივ თვითონ კომპანიის მხრიდან და მეორეს მხრივ იმ შესაძლებლობების ფარგლებში და იმ ლოგიკის ფარგლებში, რაც შეიძლება არ უნდა გახდეს პრეცედენტული, აბსოლუტურად გეთანხმებით, გიორგი, მაგ ნაწილში რა შეეძლო დაუშვათ თავრობის მხრიდან ყოფილიყო განხორციელებული. ეს პროცესი რამდენიმე თვის მანძილზე გაგრძელდა და ჩვენი მოწოდება სულ ერთი იყო, მოდი გადავინაცვლოთ სამუშაო მაგიდასთან და არის რიღია საკითხები, რომელსაც წინადადებების სახით თავაზობს თავად კომპანია, გარკვეული შიდა რესურსის მობილიზების ხარჯზე, შესაძლებელია თავრობის მხრიდანაც გადაიდგას ნაბიჯები. ანუ ჯერ პროცესია, ირაკლი? არა, ეს პროცესყვები უბრალოდ რაც იყო და საბოლოო ჯამში ჩვენ წინა დღესაც გვქონდა ეს ანამ ცვლილობა დაიწყებოდა რომ არ არის აუცილებელი ეს ცვლილობა ჩვენ შეგვიძლია ხვალ დაველოდოთ დამფუძნებლის ვიზიტს თბილისში და ამის შემდეგ ჩვენ გვექნება კონკრეტული წინადადება თქვენთვის და ბუნებრივია შეთანხმებაც შედგა მე მინდა გითხრათ რომ არ ყოფილა რაიმე გადაწყვეტილება რომელიც შეიძლება უკავშირდებოდეს რაიმე ტიპის სუბსიდირებას სახელმწიფოს მხრიდან ამ თანხის მიცემას ესეთი რამე არ არის და მინდა ამაში ყველა დავარწმუნო უბრალოდ არის საკითხები რომელიც კომპანიამ შიდა რესურსის მობილიზების ხარჯზე განახორციელა და გარკვეული მხარდაჭერა იყო რა თქმა უნდა მთავრობის მხრიდან რაში გამოიხატება ეს მხარდაჭერა ვერ გეტყვით ახლა ამ კონკრეტიკას იმიტომ რომ ეს არის შეთანხმების საგანი თვითონ რაღაც ეს ნაწილი თუმცა სახელმწიფო დებს შეთანხმებას გარკვეულს რატომ შეიძლება ეს იყოს საიდუმლო არა მოდი ესე ვთქვათ რომ არის გარკვეული გადაწყვეტილებები და ძირითადად ეს არის კომპანიის შიდა რესურსის მობილიზების ხარჯზე და რაღაც ნაწილში ბუნებრივია მთავრობამაც განახორციელა ამ რესურსის ეს არ არის პრეცედენტული ანუ მესმის რო არ იქნება პრეცედენტული მაგრამ რამდენად სწორია თუნდაც
ერთხელ ან ერთჯერადად აგარის кейსზე ისეთი გადაწყვეტილების მიღება ჯამში, რომელსაც არ მომჟღავნებთ, რომელიც შეიძლება იყოს მაგალითად ტრანსპორტირების ან გადაზიდვის ტარიფი, შეიძლება იყოს დავალიანების გადაავადება, ანუ ირაკლი იქ მილიონი ვარიაცია, ქარხანა თითქმის წელიწადი იდგა. და თემა არის. უბრალოდ ამ შემთხვევაში შევეშვათ კონტენტს, არ გამჟღავნება ეკონომიკის, ფინანსთა ან თავრობის მხრიდან. ამას თქვენ ვერ გამჟღავნებთ, იმიტომ რომ თქვენ ამის ლეგიტიმაცია უნდა გქონდეთ. გადაწყვეტილების მიღების სხვა არის, მაგრამ რამდენად სახელმწიფოს мотиваცია მაინტერესებს. ამ არასწორთან დაკავშირებთან თუ რაიმე კავშირი აქვს მას ბიუჯეტში ფულის გადამხდელებთან, ანუ ჩვენი ბიუჯეტის განკარგვასთან, ის მე მგონია რომ აუცილებლად გასაჯაროვდება ადრე თუ გვიან და უბრალოდ არ შეიძლება რომ ეს რაიმე ფორმით იყოს, მაგრამ ირაკლი დავასრულებ კითხვას. სახელმწიფოს мотиваცია რა იყო, როდესაც იმ მცირე ნაწილში შიდა რესურსის გარდა, რასაც კომპანია ახორციელებდა ამ დათბობაზე მიდიოდა. ვიღებთ უფრო დაბალი ფასით პროდუქტს და მთელი საქართველო ამით სარგებლობს. ვიღებთ დასაქმებულ ადამიანებს, ანუ ეს არის სოციალური პროექტი და ამისთვის იღებს მთავრობა გარკვეულ ხარჯს. თუ რაიმე სხვა თავარი არის ის, რომ ის რეგიონი, რომელიც შეიძლება ჩავთვალოთ ჩვენ აგარის რეგიონი, ერთ-ერთი დეპრესიულ რეგიონად გამომდინარე იქიდან, რომ პრაქტიკულად ეს დასახლება შექმნილია იმ საწარმოსთან, იმ საწარმოს ირგვლივ და დაახლოებით 500-მდე ოჯახი პრაქტიკულად მიბმულია ამ ნაწილზე. ერთ-ერთი мотиваტორი, თუ რომელიც აი შეიძლება ამ ნაწილში უფრო მეტი მოლაპარაკების პროცესი წარიმართა და უფრო მეტი დრო და ენერგია იქნა დახარჯული, სწორედ არის ის, რომ ესეთი ტიპის დეპრესიულ რეგიონებში ესეთი ტიპის პრეცედენტები რეალურად არ იყოს, რაც გულისხმობს სოციალური გარკვეული თქვათ, რომ გარკვეულწილად ამას აქვს სოციალური დანიშნულებაც იმ რეგიონისთვის, რომ იქ ექსაწარმო მუშაობდეს. ამიტომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში ეს ნაწილი შეთანხმების მოქმედებს, გარკვეულ პერიოდში ბუნებრივია ჩვენ გვექნება ასე მიბრუნება ამ საკითხებისადმი, ეს დამოკიდებულია ნიშნულოვანწილად წლის ბოლომდე არის ეგ თემა, შემიძლია გითხრათ, ნიშნულოვანწილად მაინც დამოკიდებულია საგარეო კონიუნქტურაზე, ეგ ყველაფერი თუ როგორი სიტუაცია იქნება გარე ბაზრებზე შაქრის ფასთან დაკავშირებით, დამოკიდებულია გარკვეულწილად შიდა ბაზარზე არსებულ ვითარებაზე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ საქართველოს შემოდიოდეს ასე ხარისხობრივად მაღალი დონის შაქარი და დაუშვათ ეს არ იყოს პირობითად მხოლოდ ის რომ აი ფასთან მხოლოდ ფასი იყოს გადამწყვეტი ამ ნაწილში და ბუნებრივია დამოკიდებული ასევე კომპანიას არ აქვს მხოლოდ პირობითად ერთი კონკრეტული ბიზნესი, ძალიან დიდი ბიზნეს ჯგუფია დამოკიდებულია მთლიანად ასე ვთქვათ ამ ბიზნეს ჯგუფის მთლიანობაში წარმატებაზე ქვეყნის. ხო, მაგრამ რისკები ირაკლი მან გათვლილი ან გაანალიზებული იმასთან დაკავშირებით, რომ ამ შეთანხმებას ხო არ მოყვება მათ შორის სეზონური ფაქტორის გამო შესაძლო გაძვირება შაქრის ფასისა, რომელიც ახლა ისტორიულ მინიმუმზეა, სწორედ აი ამ იმპორტის გამო, თუმცა ხარისხთან დაკავშირებით გარკვეულ კითხვებზე მეც გეთანხმებით. ბევრი იმპორტი სხვადასხვა სახეობა საკმაოდ დაბალი ხარისხის შაქარია რეალურად შემოსული. ერთის მხრივ მნიშვნელოვანია რომ ეს დაბალი ხარისხთან დაკავშირებული საკითხები იქნას გააქტუალურებული. მეორეს მხრივ სწორედ ამ ეროუცავთ ვამბობთ ჩვენ რომ ეს მოხდა რაღაცაში რომ რესურსის მონახვა ამასთან დაკავშირებით ეს ნიშნავს იმას რომ ბაზარზე გამოშვებული პროდუქცია იქნება კონკურენტუნარიანი იმ ფასებთან მიმართებაში რა ფასებიც დღეს არსებობს. ამიტომ ბუნებრივია იმპორტის ბიზნესია და აქაც სერიოზული ჯგუფებია. მე გეტყვით პირდაპირ თვითონ კომპანიაც გარკვეული პერიოდი ამ პროცესით იყო დაკავებული, მას აქვს ძალიან კარგი სადისტრიბუციო ხაზები და ბუნებრივია ამის არ გამოყენება ბიზნესურად არც იქნებოდა, ეხა ალოგიკური იქნებოდა აბსოლუტურად, ამიტომ ამაში კომპანიის ქმედება არის აბსოლუტურად ეხონდებარება ბიზნესის ლოგიკას. უბრალოდ მეორე მხარეა რომ თავისთავად ამ ფაქტორების გათვალისწინებით რამდენად იყო მნიშვნელოვანი რომ იქ საწარმო ამუშავებულიყო. მე იმედი მაქვს რომ ჩვენ ამათ ამ საკითხს მოვუბრუნდებით კიდე წლის ბოლოსკენ და მოგცემს როგორც გარე კონიუნქტურა განსაკუთრებით იმის საშუალებას. მაინც ვაპირებთ რომ იცოდეთ რომ მივართოთ ეკონომიკის სამინისტროს რომ მათ გვითხრან მეტი აღნიშნულ შეთანხმებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ პირდაპირ გეტყვით რომ ჩვენ საფუძველს ვერ ხედავთ, რატო უნდა იყოს ეს შეთანხმება დახურული, ანუ თუ მან რაიმე პრეფერენციასთან არ არის საქმე. ნუ ამას ხადია ეკონომიკასთან გავა. მაშინ როდესაც ვამბობთ რომ კომპანიას თავად შემოაქვს შაქარი, მაშინ როდესაც ვამბობთ რომ მას ჭირდება კიდევ რაღაც რესურსების მოძებნაში და დამატებითი და სახელმწიფოსაც გარკვეული ვთქვათ შეღავათების მიცემა თუ უბრალოდ კონსენსუსამდე მისვლა ბიზნეს გადმოსახედიდან რომ ვიმსჯელოთ ამ კომპანიისთვის მომგებიანი არის საგარე შაქრის მუშაობა. სხვა შემთხვევაში საწარმო მუშაობას არ გააგრძელებდა
როცა ყოფილიყო ეს შეთანხმება რო არ ყოფილიყო გარკვეული შიდა რესურსის მობილიზება და კომპრომისი თქვენც აღნიშნეთ რომ სახელმწიფო უფრო მეტად დაინტერესებულია ქარხნის მუშაობით თუ კომპანია ორივე მხარე არა ამ შემთხვევაში ორი ირაკლი ბოლო კითხვა და გიშვით კიდევ ერთი დეტალი ვისარგებლებ თქვენი არ ყოფნით რაც არ მოგვეწონა დიმიტრი ქუმციშვილის განცხადებებში იყო ბრძოლა ონლაინ სესხების წინააღმდეგ ჩვენ დავიწყეთ ბრძოლა შარშან თუ შარშანწინო იცი ბასიანის შემდეგ არ მეგონა რაღაც შამქორი და ბასიანები რომ უნდა ვახსენოთ მიმართულებებთან დაკავშირებით რომელიც შესაძლოა სხვადასხვა რეგულაციებითაც გადაწყდეს და ამ რეგულაციებს უკვე ადგილი აქვს მე ვიცი თქვენი ოფისის მოდი ესე ვიტყვი არაერთგვაროვანი დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ თქვენმა მოადგილემ ბატონმა ლევან კალანდაძემ BMG-ს პირდაპირ ეთერში ახსენა კიდეც კორესპონდენცია რომელთაც თქვენ მიმართეთ ფინანსთა სამინისტროს ეროვნულ ბანკს მე არ გთხოვთ ვიცე-პრემიერის საბრძოლო განწყობების შეფასებას ჩემთვის მთავარია თემა ბოლო 2 წელია მიდის ბევრი რეგულაცია ერთი თვის წინ ჩვენ მივიღეთ კიდევ ახალი მდგომარეობა და სტატუს quo კომერციულ ბანკებთან მიმართებაში. დღეს რა სიტუაციაა, იმიტომ რომ ცოტა ავირიეთ ყველანი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ინიციატივა იყო და შესაბამისად თქვენს ბევრი შენიშვნები. გაგცემთ კონკრეტულ პასუხს ამ საკითხთან დაკავშირებით, ერთხელ ვახსენეთ თქვენს ეთერში ამასთან დაკავშირებით, თუ მაკრო დონეზე შევხედავთ ქვეყნის ეკონომიკას, ბუნებრივია, ვალიანობის პრობლემა არსებობს და ეს შეიძლება მაკროეკონომიკურად იყოს პრობლემა, თუ მიკრო დონეზე შევხედავთ საკითხს, ბუნებრივია აღნიშნული რეგულაცია გარკვეულ შეფერხებებს კონკრეტული ბიზნეს სექტორებისთვის ქმნის და გეტყვით ზუსტად ონლაინ კომპანიებისთვის ეს არის დრამატულად მტკივნეული, იმიტომ რომ პრაქტიკულად აღნიშნული რეგულაცია მას სამოქმედო სივრცეს აღარ უტოვებს, მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისთვის ეს არის მნიშვნელოვნად შემაფერხებელი, იმიტომ რომ მათი არეალი მოქმედებისაც იზღუდება და ბანკებისთვის მხოლოდ განვადებების ნაწილში რაც ფიზიკური პირებს უკავშირდება. ბუნებრივია ამ რეგულაციას გავლენა აქვს იმ კომპანიებზე, რომელიც საყოფაცხოვრებო ტექნიკის რეალიზაციით არიან დაკავებული, იმიტომ რომ მათ გაყიდვებში განვადებების და საბანკო მხარდაჭერით პროდუქციის გასაღების წილს საკმაოდ მნიშვნელოვანი წილი უჭირავს. ამიტომ ჩვენი სარეკომენდაციო ნაწილიც სწორედ ასახავდა ამ რეალობას, რაც ჩვენ დავაფიქსირეთ ამ კონკრეტულ რეგულაციასთან დაკავშირებით. თუმცა კიდევ ერთხელ ძალიან სწრაფ რეჟიმში იქნა აღნიშნული რეგულაცია ძალაში შესულ, ჩვენ ვითხოვეთ უფრო მეტი დრო და ეს ჩვენ რეკომენდაციაშიც იყო ასახული, თუმცა რეგულაცია დღეს მოქმედებს და მე კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვამ, მაკრო დონეზე შეიძლება მეც ვიზიარებდე, რომ პრობლემა რეალურად არსებობს. ჭარბვალიანობასთან დაკავშირებით, თუმცა მიკრო დონეზე ეს გარკვეულ შეფერხებებს ქმნის კონკრეტული ბიზნეს სექტორებში. მადლობა ირაკლი რექვინაძე, საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენის სტუმრობისთვის. თემაზე საუბარს განმარტებებთან დაკავშირებით და ბოლოდროინდელ გადაწყვეტილებებზე, რომელიც უკავშირდება საქართველოს ეროვნულ ბანკს და საქართველოს მთავრობას, ჩვენ გავაგრძელებთ სულ რამდენიმე წუთში ჩვენი სტუმარი ბიზნესმენი ანზორ ქოქოლაძე იქნება, კომპანია ტექნობუმის დამფუძნებელი, სულ რამდენიმე წუთში საქმიანი დილის ეთერში. მაისიდან მომხმარებელთა გადამხდელ უნარიანობის სრულფასოვანი ანალიზის გარეშე კომერციულ ბანკებს სესხის გაცემა შეეზღუდათ. ეს იმას გულისხმობს, რომ თვით დასაქმებულებს, ძიძებს, რეპეტიტორებს, ტაქსის მძღოლებს, პროფილაქტიკის ხელოსნებს, რომელთა შემოსავალიც ოფიციალურად არ ფიქსირდება, სესხის მისაღებად დამატებითი დოკუმენტაციის წარდგენა დასჭირდებათ. ამასთან განსაზღვრულია ლიმიტი, თუ რაოდენობის სესხის მიღება შეიძლება თვით დასაქმებულებს. ამ სიახლეებიდან გამომდინარე ტექნიკის ბაზარი გაყიდვების შემცირების მოლოდინშია. კომპანიებში პროგნოზირებენ, რომ ახალი რეგულაციები, რომლის მიხედვითაც შემოსავლების დადასტურების გარეშე კომერციულ ბანკებს სესხის გაცემა და განვადება ეზღუდებათ, ტექნიკის ბაზარზე გაყიდვებს მნიშვნელოვნად შეუმცირებს. ანზორ ქოქოლაძეს მასპინძლობ ტექნობუმის დამფუძნებელ საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. მადლობა მობრძანებისთვის. ეს რამდენად არის ეს ერთ-ერთი მოსაზრებათაგანი, რომ განვადებების სისტემა, რომელიც აქამდე მუშაობდა, შესაძლოა რიტეილში მთლიანად, მათ შორის ცხადია საუბარია ისეთ სეგმენტზე, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ პროფილურად და ოდითგანვე ამ ქვეყანაში, სხვადასხვა კომპანიების სახით შეამციროს ის ტრაფიკი რეალურად და ფინანსური ნაკადები, რაც იდეაში ანზორ წყობრად იყო აწყობილი თქვენს და კომერციულ ბანკებს შორის. რამდენად გამართლებულია ინდუსტრიის სხვადასხვა წარმომადგენელთა მოსაზრებები ამ თემაზე?
მოდი დავყოთ ორ საკითხად. ერთი რამდენად სწორია მიზანი თვითონ, რომ დარეგულირდეს ის ჭარბვალიანობის პრობლემა რამდენად არსებობს ქვეყანაში და რამდენად ეს რეგულაციების გზით უნდა რეგულირდებოდეს და მეორე რას გამოიწვევს თვითონ სექტორში, ამათემის სექტორში. თვითონ მიზანს თუ ავიღებთ, ეს ცოტა სხვადასხვა აზრი არსებობს და საკამათო შეიძლება იყოს, რომ რეგულაციების გზით უნდა ხერხდებოდეს ეს თუ არა, მაგრამ დაუშვათ მოცემულობა და დავეთანხმოთ იმას, რომ ჭარბვალიანობა მართლაც პრობლემაა, მართლაც ჭარბვალიანობა არსებობს საზოგადოებაში და ამის დაწევა რა მეთოდით უნდა მოხდეს ამის დაწევა ესაა მთავარი პრობლემა თუ არა ჭარბვალიანობა რომ არ უნდა იყოს ეს ერთნიშნულოვანია. ამ შემთხვევაში თუ ვაღიარებთ რომ ეს მიზანი არის სწორი და ძირითადში ვეთანხმები ეროვნულ ბანკს ამ ფაქტში უფრო მეთოდები რომელი მეთოდებითაც გადადგა ეს ნაბიჯი იყო ძალიან ხისტი რომელიც ნეგატიურად აისახება ეკონომიკაზე არა მარტო ამ კონკრეტულ სექტორზე ზოგადად ეკონომიკაზე შეიძლება ამან არ გამოიწვიოს ისეთი რყევები ეკონომიკაში რომ თქვა შესამჩნევი იყოს და თქვა რაღაცა ჩამოშლა გამოიწვიოს ეკონომიკის თუმცა როცა შენ ნაბიჯ მიდიხარ ყოველ ბიზნეს აქტივობას ყოველ თითოეულ ახალ დარგულ ნერგს უსხამწყალს მუშაობ იმისთვის რომ მეტი პროგრესი შექმნა ქვეყანაში ნებისმიერი შეფერხება რომელიც თქვა პრობლემას გააჩენს და თქვა გარკვეულ უკუსლას გამოიწვევს გარკვეულ სექტორებში ეს ზოგადად ეკონომიკაზე უარყოფითად ისა ანუ ამ ხრივ თქვა ეკონომიკასთან დაკავშირებით ბოდიში ეროვნული ბანკი ამს რომ 0.6% შეიძლება იყოს ეკონომიკის ზრდის შემცირების მე მაინტერესებს სექტორის გადმოსახედიდან 0.6% ეს რო ავიღოთ 10%-ზე მეტია 12% ეკონომიკური ზრდის შენელებაა მოდი ასე ვთქვა ეს ერთი შეხედვით ძალიან მცირეა თუნდაც 0.6 გინ 3% გინ 5% თითქოს მაგრამ ყოველი 1% ყოველი 0.5% მნიშვნელოვნად იგზნობს თითოეული თანამოქალაქე ანუ ყოველი ზრდა ანუ თუნდაც 0.6%-ის იყოს შეფერხება რა თქმა უნდა არ არის ასურველი რომ შეფერხდეს პირიქით ჩვენ ზრდაზე უნდა ვიყოთ მოდი ასე ვთქვა თვითონ მიზანი არის სწორი რომ ვთქვა ჭარბვალიანობა შეიზღუდოს შემცირდეს მაგრამ ხისტი დამოკიდებულია შეიძლება და გაცილებით უმტკივნეულად ისე რომ არც ის 0.6%-ზე შემცირდება ეს პირველი შეიძლება დღეს თუ 25%-ზე ლაპარაკი რომ ბანკებს შეეზღუდა შეიძლება დაწყებულიყო 40%-ით მერე ჩამოსულიყო 6 თვეში 35%-ზე მერე ანუ ორ ეტაპიანი სამ ეტაპიანი სულ მომავალი წლის ზუსტად იგივე დროისთვის რომ დასრულიყო 25%-ამდე ეს იქნებოდა ევოლუციური პროცესი ადაპტაციას მოახერხებდა როგორც ბიზნესი ისე ბანკები ისე მომხმარებელი და ევოლუციურად მოხდებოდა ამ პროცესი ისე რომ უმტკივნეულად არანაირად ეკონომიკას კი საბოლოო ჯამში თქვა შეუზღუდავების რესურსების მიწოდება ბაზარზე ბუნებრივია აჩქარებს ეკონომიკურ თუმცა რისკებს იწვევს შემდგომში გარკვეული პერიოდის მერე კრიზისების წარმოშობას. მოდი დავეთანხმოთ იმაში ეროვნულ ბანკს რომ ჭარბვალიანობის პრობლემა არის მოსაგვარებელი და სწორი მიმართულება, მაგრამ ეს ისე არ უნდა იყოს რომ შაშაკრის ზარბაზანი ვესროლოთ თქვა, ხო? მიზანი თქო საშუალებას ბოლომდე არ ამართლებს. არ შეიძლება და უკეთესად გაგეთება ეს 0.6% რომელიც ახსენა ანამაც ეს ეროვნულ ბანკის ანგარიშწერში ესაძლოა გამოიწვიოს, თუმცა ჩვენ უკვე ხედავთ ხო პროცესი. ანუ კომერციული ბანკების მოგებები შემცირდა, შენატანები უკვე შემცირებულია თქო ბიუჯეტში. იგივე შემთხვევაში თქო თუ თქვენი სექტორის გასვები თუ ბანკების მოგება არ შემცირებული არ არის შემცირებული რომელი 2007 წლის 17 წლის მონაცემებით 2018-ის ყოველთვიურ მონაცემებში კი ეს შემცირებული და შენატანები შემცირებულია ბანკების ბიუჯეტში. ნუ ყოველ შემთხვევაში ეს არ ფიქრობ რომ ამ პროცესთან იყოს კავშირში, იმიტომ რომ ჯერ ნაადრევია ეს ძალა შევიდა 2000 მაისის თვეში, ანუ ეს თვე არ დახურულა. წინა თვეებში გამოიწვია სხვა რაღაცა ბანკების მოგების შემცირება. ბუნებრივია ჩვენ არ უნდა გვიხარებდეს ბანკების მოგების შემცირება, მაგრამ ჩვენ არ უნდა გვიხარებდეს რომ ბანკები გარკვეული ჯგუფები მდიდრდება მოსახლეობის გაღარიბების ხარჯზე. ეს სხვა თემა იყო, თქვა ფაქტიურად ბოლო წლებში გარკვეული ბანკები ვალუტის კურსის მანიპულირების გზით გადაჭარბებულ, ანუ საზოგადოებიდან იღებდნენ და ბიზნესიდან იღებდნენ ჭარბ შემოსავლებს, ჭარბ თანხას და ამის შესაბამისად დიდდებოდა გარკვეული ჯგუფები. ეს არის მიუღებელი. ამაში უნდა ჩაერიოს ეროვნული ბანკი და გარკვეული რეგულაციების მომხრევ დიდად არ ვარ და თქვა ამ მეთოდს მაინდამაც არ მივაჩნევ რომ ეს არის ყველაზე სწორი გზა, თუმცა როგორც ჩანს მსოფლიოში ეს ტენდენცია არსებობს რომ ბანკების რეგულაციების გარეშე როგორც ჩანს მოკლევადიან ყევებს და ეკონომიკურ ყევებს ვერ არჩდებით. ამიტომ დღეს რო ავიღოთ 2017 წლის მოგებაზე რას თუ აიღეთ ბანკების სექტორში 200 მილიონს აჭარბებს მხოლოდ სავალუტო ოპერაციებიდან. ქლიანი მოგება იყო 870 მილიონი საბანკო სექტორში და 200 მილიონი არის მხოლოდ სავალუტო ოპერაციებში. ანუ ეს არის სულ და ეკონომიკიდან ამოღებული, მოსახლეობიდან ამოღებული ფული, კომპანიებიდან ამოღებული. ანუ გამოდის რომ რამოდენიმე ბანკი მოსახლეობის გაღარიბების ხარჯზე მდიდრდება. ჩვენ უნდა გვიხაროდეს ყოველი ბანკის გამდიდრება, ყოველი თუ იგივე საფონდო ბიუჯეტზე წარმატება უნდა გვიხაროდეს, მაგრამ ეს არ უნდა ხდებოდეს. ადამიანი ღარიბდება, ჯერ სესხი საჭიროებს. არ ღარიბდება, მაშინ ვერ დაგეთანხმებით, სესხი აუცილებელია ეკონომიკისთვის, ბანკის ინსტიტუტი არის აუცილებელი, ჩვენ არ უნდა დავინახოთ ბანკი როგორც წერი საზოგადოებრივი. ეს არის როგორც არათო გული ეკონომიკისთვის აუცილებელი ინსტიტუტი. უბრალოდ ვამბობთ, რომ არ მიეცეს საშუალება ბოროტად იქნას ეს ძალაუფლება გამოყენებული. თქვენი სექტორის გადმოსახედიდან მაინტერესებს, თქვენ ელოდებით თუ არა რეალურად გაყიდვების
შემცირებას ამ დროისათვის თუ თქვა საპროგნოზო მაჩვენებლები არ გაქვთ და ჯერ გამოგითხრათ, რამდენ პროცენტს ყიდით ტექნიკის დაახლოებით განმარტებებით? დღის მდგომარეობით ზოგადად სექტორში თქვა პლუს-მინუს 5% შეიძლება იყოს სხვადასხვა კომპანიებში ცვლილება, მაგრამ არის საშუალო ტექნოლოგიის მაგალითად 60%-ია განმარტებების წილი. ამ რეგულაციების შედეგად მოლოდინი გავლენა თვითონ ბაზარზე გავლენას მოახდენს 20%, ჩვენი პროგნოზი ეს არის, ტექნოლოგიაზე თვითონ დაახლოებით 12%-იან გავლენას მოახდენს. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ერთნიშნულად შემცირება მოხდება და რატომ? თვითონ ბაზარი 2017-ში განსხვავებით წინა წლებისგან ხასიათდებოდა მზარდი ტენდენციით. არ იყო ისეთი აქტიური ზრდა, მაგრამ ტურიზმის სექტორი განსაკუთრებით ხელს უწყობდა ამ პროცესს, ამიტომ ზრდის შენელება მოხდება. ანუ ის რაც იყო ზრდა, ის შეიძლება შეჭამოს ამ თქვა რეგულაციებმა, თორემ თვითონ კლება ერთნიშნულად შეიძლება არ მოხდეს, თქვა, მაგრამ თვითონ ეფექტი ამ გადაწყვეტილებისა ეროვნული ბანკისა 20%-იან ზოგადად სექტორში 20% იქნება და ტექნოლოგიაში იქნება 12%, რადგანაც გარკვეულ ბანკთან არ ქონდა ჩვენ ურთიერთობა. არის ესეთი მოსაზრება, რომ ბაზარი და ბიზნესი მალე გადაეწყობა. ისინი ნახავენ სხვა ალტერნატიულ შესაძლებლობებს. გამომდინარე საკმაოდ ხანგრძლივი გამოცდილებიდან, რაც ამ სექტორში გაქვთ და არც ბანკთან ურთიერთობა არის თქვენთვის უცხო. რა შესაძლებლობები არსებობს, რომ გადაწყობა იგივე განმარტებების ნაწილში იმგვარად მოხდეს, რომ კლება არ იყოს ესეთი ესე ვთქვათ, უახლოეს ერთ წელიწადში ვერ გადაეწყობა რაღაც რადიკალური აბედებს, ვერ გადადგამს ბიზნესი, თუმცა გრძელვადიან პროცესში, რაც ხდება ვთქვათ, დანარჩენ ცივილიზებულ სამყაროში, მოდი ასე ვთქვათ, ხშირ შემთხვევაში ხდება, რომ კომპანია გასცემს განმარტებას და უკან დგას ფინანსურად ბანკი, ვთქვათ. ამ შემთხვევაში დღეს მდგომარეობის სტრუქტურა არის, რომ კომპანია ყიდის, განმარტებას გასცემს ბანკი და ბანკთან ანგარიშვალდებულია მომხმარებელი. შემდგომში თეორიულად ვამბობ, თუმცა აქაც გარკვეული კითხვები არსებობს, შეიძლება კომპანიამ თვითონ გასცეს, ეს არ რეგულირდება დღეს, თუმცა შემდგომში 20 გამსისხებელთან დაკავშირებით ეროვნული ბანკი ამბობს, რომ ანუ როცა კი ბატონო, მაგრამ ამ რეგულაციის შეუსრულებელი რეგულაცია არ არის და შეუძლია კომპანიამ შეასრულოს და აკმაყოფილოს გამჭვირვალე იყოს და თქვა ეს ყველა პარამეტრი, რომ 20-ზე მეტი და თუნდაც 1000-ი ანუ მიკროფინანსოს ფუნქცია შეითავსოს ნაწილობრივ, ეს შეიძლება თეორიულად, თუმცა თქვა ის რომ ბიზნესი ვერ გადაეწყობა, რაღაც ადაპტაციას ვერ მოახდენს, ეს არ არსებობს. ბიზნესი ყველაზე რთულ სიტუაციაში, როცა 90-იან წლებში ავტომატებით დადიოდნენ ხალხი და ტანკებით, ამ შემთხვევაშიც კი ბიზნესი ახერხებდა რაღაც ფორმით, ანუ დღესაც რო ავიღოთ საომარი ქვეყნები, სადაც არის სირია, ერაყი, იქ ბიზნესი არ გვხვდება, იქ მიდის. უბრალოდ აღვავთ, რომ იქ არის ძალიან ესეთი პანიკის მდგომარეობა, როცა იხშობა, ვთქვათ, ბიზნესი უბრალოდ ძალიან გართულებულია კეთება. აქ ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენი ქვეყნის სავიზიტო ბარათი უნდა იყოს გამარტივებული ბიზნეს გარემო. ანუ ჩვენ არ გაგვაჩნია სხვა ისეთი მოდი ვთქვათ, წიაღისეული სიმდიდრეები, უპირატესობები, სხვა ჩვენ უპირატესობა უნდა იყოს, რომ ჩვენთვის პატარა შვეიცარია უნდა ვიყო. ეს არ არის ახლა ხშირად ამას ეს არის ამბობენ, მაგრამ ეს არ არის მიუღწევადი. ჩვენ მიღწევადი, ჩვენ შეიძლება ვიყოთ პატარა შვეიცარია ამ რეგიონისთვის, იმიტომ რომ ჩვენ სიგნალ თუ დავაკვირდებით ქვეყნებში არის უფრო დიქტატორული ან დახურული ბაზრები, ან ესეთი რომ თქვა ჩვენთან უნდა ეს ტენდენცია ტურისტში უკვე აშკარად იკვეთება, რომ ჩვენ მეზობელ ქვეყნებისთვის მისასალმებელია დღეს ტურისტული თვალსაზრისით ჩამოვიდეს და ისვენოს. იქ რო ისვენებს თქვა სასურველი ხდება, რომ ბიზნესი აკეთოს, სასურველი ხდება მისთვის, რომ საცხოვრებლად ბინა იყიდოს, ანუ აქტივ მიმზიდველობა იზრდება, თქვა ჩვენი ქვეყნისა და ეს ტენდენცია თუ შენარჩუნდება და ჩვენ იმედი მაქვს, რომ შევინარჩუნებთ, შესაძლებელია რომ თქვა შვეიცარიის ფუნქცია შევითავსოთ ამ რეგიონში და ეს უნდა იყოს ჩვენი მიზანი და რაც უფრო ჩვენ გავბოდიშით, რაც უფრო ჩვენ დავხშავთ და რეგულაციები დავტვირთავთ და დავემსგავსებით უკვე თქვა ესეთ მაღალ რეგულირებად ბაზრებს შეიძლება მომხიბლელობა დავკარგოთ. ფაქტია რომ ხელისუფლებამ მიიღო უფრო პოლიტიკური სიმპათიებისგან გადაწყვეტილება, მათ აქვთ კვლევები, ისინი ფლობენ სიტუაციას, რომ ვალი და საფინანსო ინსტიტუტებთან ურთიერთობა არის მოსახლეობის უმთავრესი პრობლემა. მოსახლეობის, რომლის ფინანსური განათლება არის დაბალი და მათთვის ონლაინ გამსესხებლისგან დაწყებული მიკროსაფინანსოთი დამთავრებული ყველა ბანკია. თუმცა ერთმნიშვნელოვნად ღირს აღნიშნა, რომ თუნდაც იგივე რაც ანზორ ქოქოლაძემ ბრძანა, რომ ეს ყველაფერი შეიძლებოდა დროში გაწერილი ყოფილიყო, პროგნოზირებადი ბიზნესისთვის, თანმიმდევრული და არა ხისტი, რაშიც სრულად ვიზიარებ ჩვენი რესპონდენტის მოსაზრებას, ფაქტია, რომ ეს გარკვეულ შოკურ ეფექტს გამოიწვევს. მე ესე მგონია, იმიტომ რომ შენ თუ შეძლებ ხვალ ნებისმიერი იგივე თუნდაც ტექნიკის, მოდი აზორის მაგალითზე თქვა ტექნობუმიდან გამოტანას, ეს შეიძლება ვერ მოახერხოს მაგალითად რომელიმე ჩვენი სტუდიის ოპერატორმა, რომელსაც ადრე ამის საშუალება ჰქონდა, მაგრამ დღეს ამის საშუალება აღარ აქვს. ეს არის მარტივი რეალობა. დადასტურებულ შემოსავალზე ხო არ არის, აქ არის იმაზე თქვა რამდენი გაქვს შემოსავალი და
საპირწონე მანდ უკვე ბანკებსაც შეეზღუდათ ცეცხლების გაცემა, საქმე ამაშია, რომ იქ უკვე ორმხრივი მოძრაობა. მაცივარი და შემდეგ უთოც თუ დაგჭირდა, უთოს ვეღარ იყიდი, იმიტომ რომ სანამ მაცივრის განმავლობას არ გაფრთხილდა. ხო, პრობლემაა კიდევ. არა მარტო ის, რომ თქვათ კოეფიციენტის თვალსაზრისით შეეზღუდა ბანკს, თქვათ ამ შემთხვევაში დაადას, ანუ ამონაწერი უნდა მიუტანო, ანუ ამ შემთხვევაში თუ მივიდოდა კლიენტი და პირდაპირ მიიღებდა განმადებას, ამ შემთხვევაში დამატებით მეტი მტკიცებული, ანუ მეტ დროს, მეტ ბიუროკრატიას მოითხოვს. ეს თუმცა ხო ვამბობთ, მიზანი ის რომ ჭარბვალიანობა შემცირდეს, ორი გზით უნდა მოხერხდეს, ან დაარეგულო, აიძულო რომ ნაკლები სესხი გაიცეს, ან მეორე რომ გაზარდოს შემოსავლები მოსახლეობაში. თუმცა ჩვენ რადგან მოსახლეობა ისე სწრაფად ვერ ვზდით, მეორე მომენტია რომ თქვა რადგანაც ჭარბვალიანობა საკმაოდ ხშირ შემთხვევაში აიღებდა 100 ლარს და 1000 ლარი უხდებოდა გადასახდელი, ბუნებრივი აღჭობდა და ჭაობში ეფლებოდა ადამიანი და ბუნებრივია რომ თქვა ამ სექტორის დარეგულირება გარკვეულ საფუძვლებს არ არის საჭიროებდა, თქვა და შესაძლებელია. მიუხედავად ისა, ხო კიდევ ერთხელ ვამბობ, რეგულაციების მომხრე არ ვარ და მაგრამ ეს ის შემთხვევებია, როცა შეიძლება კომპრომისული იყოს და რეგულაცია რომ შემცირდეს ჭარბვალიანობა და ეს გარკვეული სტრესი საზოგადოებაში, თქვა ეს სტრესი საბოლოო ჯამში კრიტიკულ სიტუაციებში ჯაჭვურ რეაქციებს იწვევს და ეკონომიკურ კრიზისებს სიახლეებზე მინდა ვისაუბროთ ჩვენი საუბრის ბოლოს ისეთი რაც ხდება ტექნობუმთან მიმართებაში, რაც შეგვიძლია ამ ეთერში ან დავაანონსოთ ან აღნიშნოთ ბატონო ზორო. როგორ მიდის 2018 წელთან მიმართებაში მიუხედავად აი ამდენი ცვლილებისა. ჩვენ მოლოდინი ქონდა ყოველ შემთხვევაში დაახლოებით 15%-იან ზრდას ვარაუდობდით 2018 წელს, თუმცა ამ რეგულაციების შემდეგ ვფიქრობთ რომ დაახლოებით იგივე მაჩვენებლებზე გავართ, ან ცოტათი შეიძლება მზარდა გქონდეს, დაახლოებით 12%-იან ეფექტს ვფიქრობთ და დაახლოებით 5%-იან ზრდას შეიძლება. თუმცა ესეც შეიძლება კიდე გადაიხედოს, იმიტომ რომ თქვა ჩვენ არ ვიცით, ეს არის მხოლოდ პროგნოზი და როგორ მოხდება რეალური სურათი, დაახლოებით 60 თვეში რეალური სურათი გვექნება. ამ შემთხვევაში ახლა ჩვენ ვცდილობთ რომ რაც შეიძლება ეფექტურები ვიყოთ იმ მოცემულობაში რაც გვაქვს და შესაბამისად ვცდილობთ კიდე მეზობელ ქვეყნებში აქტიურად დავიწყოთ საბითუმო გაყიდვები და ასე შემდეგ. იცით რომ ხუნდაიში ექსკლუზიური დისტრიბუცია გვაქვს კავკასიის რეგიონში, ხუნდაის ელექტრონიკის მიმართულებით და ამ ხრივ გარკვეული გეგმები და ამბიჯები გვაქვს და იმედია აზერბაიჯანში და სომხეთში ექსკლუზივი გვაქვს ხუნდაი ელექტრონიკის მიმართულებით. საქართველოს, სომხეთი, აზერბაიჯანი. ათვისებული გაქვთ უკვე შესაძლებლობა და არა ვიწყებთ, ახლა ვიწყებთ, თქვათ აქტიურად განვითარებას მაგმართულებით. უფრო ისიც საინტერესო რომ არ გამორიცხოთ რომ აღწევ ეროვნული ბანკის რეგულაციების ქვეშ ასე ვთქვათ ტექნიკის მაღაზიების და ქსელებიც მოექცნენ. მე ვგულისხმობ იმას რომ პირდაპირ თქვენ ასე ვთქვათ გაასესხოთ. ეს საინტერესო განმარტებები შესაძლოა შემდგომში ეს მოხდეს, თუმცა არც ერთი დღეს არც ერთი კომპანია არ არის მზად ამისთვის რომ ეს ამისთვის აიღო. ადამიანურ რესურსს ჩვენ გქონდა შიდა განმარტებების პროცენტები შარშან გქონდა, თუ არ ვიცი დააკვირდით თუ არა, რამდენიმე თვე გქონდა, მაგრამ აქ პრობლემა დგას ფინანსური რესურსით, ვერც ერთი საცალო ქსელი დღეს ვერ გაუძლებს ამას თვითონ გასცეს. თუ კი დაუშვებთ იმას, რომ უკან რომელიმე ბანკი დადგება, ისიც ვერ მოხერხდება, იმიტომ რომ სხვა რეგულაციის ქვეშ ექცევა ამ შემთხვევაში თვითონ ბანკი. აქედან ანუ აქაც იგივე უზრუნველყოფის თემა დგას და იგივე კოეფიციენტების თემა. ამიტომ იქაც ჩაკეტილი. ამიტომ ეს რესურსი აქ არ არსებობს. ამიტომ ამ მოცემულობაში უნდა მოახერხოს ბიზნესმა ადაპტაცია. აქ ლაპარაკი არ არის რომ ვერ მოახერხოს. აქ ლაპარაკი არის რომ სუბუქად მოახერხოს, რომ ვილაც შესაძლებელი ხდება რომ გადასვლა. თორე აი ეს რომ შეუძლებელი არა, ახლა ჩამოიშლება ქვეყანა დაიქცევა, ეს არ არის. ახლა ღმერთმადლობა საკმაოდ ჯანსაღია ქვეყანაში გარემო. ამ შემთხვევაში ჩვენ როცა გარკვეული კრიზისები იქნებოდა წინა წლებში, წინა პერიოდში 2008-ში იყო თუ თქვა სხვა პერიოდებში ჩვენ ორ ფრონტზე გვიწევდა, ერთი ეკონომიკურ მოვლენებთან და მეორე სახელმწიფო ინსტიტუტებთან და სამართლებრივად და ეს ფაქტობრივად მართლა სიამოვნებაა. მე ახლა ბევრი შეხება მაქვს თქვა ცენტრალური აზიის ქვეყნებთან, კავკასიის სხვა ქვეყნებთან. თუნდაც ჩვენ დასავლეთის მეზობელ ქვეყნებთან სიამოვნებაა საქართველოში ბიზნესის კეთება ამ თვალსაზრისით. კი ეკონომიკური გარემო ჩვენ სირგულე გარკვეულ ამ კრიზისებმა დაღი დაასვლა, ცოტა ჩახუთა მოდი ასე თქვა და შეაფერხა და ამ დევალვაციამ მნიშვნელოვანი ზიანი მიაყენა, მაგრამ ის რაც შეიძლება და მომხდარიყო იმ შემთხვევაში თუ კი აქ სახელმწიფო სტრუქტურები უხეშად ჩაერევოდნენ ბიზნესში, ეს გაცილებით რთული იქნება. დღეს ღმერთმადლობა ამასთან არ გვაქვს საქმე, კი აქ გემოვნებაზე ვკამათობთ, აქ არ ვკამათობთ ფუნდამენტალურ. ჩვენ 2008-ში ქონდა პურის არსებობის პრობლემა, ვთქვათ, რომ ჰაერზე ვლაპარაკობ, კერძო საკუთრების ხელყოფაზე ვლაპარაკობთ. ანუ დღეს აღარ ვლაპარაკობ ამ თემებზე. დღეს ვსაუბრობ გემოვნებაზე, რომ გადაწყვეტილება ეს სწორი იყო თუ არა, ეროვნულ ბანკში შეიძლება უკეთესი გადაწყვეტილება მიიღო თუ არა. ჩვენ ვლაპარაკობთ უკეთესი შეეძლო. თუ არა, ეს არ არის თქვა ისეთი რომ თქვა ახლა რადიკალურად ეკონომიკურ გარემოს შეცვლის და თქვა ესა. თუმცა ხო შეიძლება გაცილებით ბილად შეიძლება ამის გაკეთება, იგივე მიზნის მიღწევა ერთ წელიწადში აბსოლუტურად უმტკივნეულად. ანზორ კოკოლაძე ტექნობუმის დაფუძნებელი, წარმატებები Mazda ტექნობუმს, წარმატებები Hyundai ელექტრონიქსის მიმართულებითაც, რომლის ექსკლუზიური წარმომადგენლებიც არიან ამიერკავკასიის რეგიონში. ჩვენ სულ რამდენიმე წუთში დავიბრუნებთ მარიამ ადამიანს, რომელიც დაინტერვიუებს ასევე რამდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ კვლავ დაბრუნებულს ჩვენთან რაც უკვე ცოტნე ჯაფარიძეს, ძალიან საინტერესო
საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ, ტურისტული პატრული თბილისის ქუჩებში, რომელიც უკვე დაიწყო ოპერირება. საინტერესო რესპონდენტი გელით, საინტერესო ინტერვიუერი, სულ მალე საქმიანი დილა აგრძელებს მაუწყებლობას. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ტურისტულმა პატრულმა თბილისის ქუჩებში მუშაობა უკვე დაიწყო. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ტურისტები და ადგილობრივი მოსახლეობა ამიერიდან გაცილებით უსაფრთხოდ შეძლებენ გადაადგილებას დედაქალაქში. მარიამ ადამიანი მუშაობდა თემაზე და გაარკვია, თუ რამდენად დაცულად გრძნობენ თავს ტურისტები და ადგილობრივები თბილისში და რამდენად საჭირო იყო აღნიშნული სიახლის ამოქმედება. თემაზე სასაუბროდ კი მარიამი საინტერესო სტუმარსაც უმასპინძლებს. მარიამ დილამშვიდობის. დილამშვიდობის ბექა კიდევ ერთხელ ტურისტული პატრულების ძირითადი ამოცანა ტურისტთა მიმართ შადენილი დანაშაულის გამოვლენაა. ეს ფაქტი კი დედაქალაქს ტურისტებისათვის და ადგილობრივი მოსახლეობისთვის გაცილებით უსაფრთხოს გახდის. პირველი სამუშაო დღის დაწყების წინ ქვევით პატრულებს შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია შეხვდა, ახალი დანაყოფის მისიასა და მნიშვნელობაზე ისაუბრა, დავალებები მისცა და წარმატებებიც უსურვა. ასევე შემიძლია გითხრათ, რომ ქვევით პატრულებს გააჩნიათ თანამედროვე საპოლიციო აღჭურვილობა, მათ შორის უახლესი თაობის სამხრე ვიდეო კამერები და დღიღამის ყველაზე აქტიურ მონაკვეთში წინასწარ განსაზღვრულ ტერიტორიებზე განახორციელებენ პატრულირებას ქვეითად. ამასთან ყველა მათგანი ცდილობს ერთ ან მეტ უცხოენ ერთთან მეტ უცხოენას, რაც ერთ-ერთი აუცილებელი პირობაა საპოლიციო სერვისების უზრუნველყოფისა და ამ სერვისების განვითარებისათვის. რამდენად საჭირო იყო და აუცილებელი ქვეითი პატრულების ამოქმედება, როგორ აფასებენ სიახლის თავად შინაგან საქმეთა სამინისტროში და რამდენად მოიწონა ეს ფაქტი საზოგადოებამ. თემაზე ვნახოთ ჯერ სიუჟეტი, შემდეგ კი უკვე სტუმართან ერთად განვაგრძელოთ საუბარი. დედაქალაქში ახალი ტურისტული პატრულები გამოჩნდნენ, რომელთა მთავარი ამოცანა არის ტურისტთა მიმართ, ასევე ადგილობრივი მოსახლეობის მიმართ შადენილი დანაშაულის აღმოფხვრა და ქალაქში უსაფრთხოების შენარჩუნება. ქვევით პატრულ ინსპექტორებს შეხვდებით შარდენის, ტაბიძის, ბამბის, რიგისა და ყველა იმ ქუჩისა თუ უბნის მიმდებარედ, სადაც გასართობი ინფრასტრუქტურაა განთავსებული. სადაც უამრავი ტურისტი იღრის თავს და სადაც მანქანით გადაადგილება შეუძლებელია. შეხვდებით პატრულის თანამშრომლებს, რომლებიც დღეღამის ყველაზე აქტიურ მონაკვეთში დედაქალაქის სტუმრებისა და ადგილობრივი მოსახლეობის უსაფრთხოებას იცავენ. და ასევე შეხვდებით უცხო ენაზე მოსაუბრე პატრულის თანამშრომლებს, რომლებიც თავისუფალი დროის სასიამოვნოდ და რაც მთავარია, უსაფრთხოდ გატარებაში დაგვეხმარებიან. აღნიშნული პროექტი მიმდინარეობს თბილისის მასშტაბით საპილოტო რეჟიმში. ჩვენ ვაკვირდებით და დავაკვირდებით დღეიდან უკვე ამ საპოლიციო ინსტრუმენტის ქვეითი პატრულ ინსპექტორების კორპუსის შედეგებს, ანუ მოქმედების შედეგებს, მათ მიერ ასე ვთქვათ სხვადასხვა გაწეული დახმარებების რაოდენობებს და ყველა იმ ძირითად ინდიკატორს, რომელიც დაგვეხმარება შევაფასოთ მათ საქმიანობის ეფექტურობა. ბუნებრივია თბილისი, როგორც ერთ-ერთი ყველაზე დატვირთული ტურისტული ლოკაცია საქართველოში, აირჩა ამ მიზნით და შესაბამისად თბილისის ქუჩებში იქნებიან ისინი წარმოდგენილი განხორციელებული
განახორციელების ამ ეტაპზე. პირველ ეტაპზე პატრულირებას ქვეით პატრულთა 10 ჯგუფი განახორციელებს. მათ შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიის სპეციალური გადამზადების კურსები გაიარეს. ხოლო კანდიდატთა შერჩევისას განსაკუთრებული ყურადღება მაინც მათ პიროვნულ ჩვევებსა და კომუნიკაციის უნარზე გამახვილდა. გარდა ამისა, ქვეითი პატრულის ჯგუფები აქტიურად ითანამშრომლებენ მათ სამოქმედო ტერიტორიაზე არსებული გასართობი და სხვა ობიექტების კერძო უსაფრთხოების დანაყოფებთან. იმისათვის, რომ მაქსიმალურად სწრაფად მოახდინონ სამართალდარღვევების ფაქტებზე რეაგირება და პრევენციული ღონისძიებები განახორციელონ. ეს დანაყოფი გაიზრდება 120 პატრულ ინსპექტორამდე. ამ ეტაპისთვის განახორციელებს პატრულირებას 40 და უახლოეს კვირებში ასევე გაიზრდება მათი პირადი შემადგენლობა და მოემსახურებიან ქალაქის იმ უბნებს, ძველ უბნებს, სადაც ხშირია ტურისტების გადაადგილება და მოძრაობა. ტურისტული პატრულების პროექტში შინაგან საქმეთა სამინისტრომ 100,000 ლარამდე ინვესტიცია განახორციელა, რაც აუცილებელ აღჭურვილობას მოხმარდა. იქნება ეს ფორმა ტანსაცმელი, პლანშეტური კომპიუტერები, იარაღი თუ ყველა ის აუცილებელი ნივთი, რაც პირველი ფაზის ფარგლებში ქვედანაყოფს დასჭირდა. მაქსიმალურად ორიენტირებულები ვართ როგორც უცხოელი სტუმრების უსაფრთხოების დაცვაზე, ასევე ადგილობრივი მოსახლეობის ნებისმიერ დახმარებაზე, რაც ჩვენს კომპეტენციის ფარგლებში შედის. რამდენად საჭირო და აუცილებელია ქვეითი პატრულების ამოქმედება დედაქალაქში. ჩვენ ეს კითხვა დავუსვით როგორც ადგილობრივებს, ასევე ტურისტებს და აღმოჩნდა, რომ მათი ჩართულობა უსაფრთხოების თვალსაზრისით კარგი გადაწყვეტილებაა და ისინი უფრო დაცულად იგრძნობენ თავს ვიდრე აქამდე. არასდროს მიგრძნია რაიმე საფრთხე საქართველოში მოგზაურობისას. თუმცა არის შემთხვევები, როდესაც ჩემწეობის მაძიებელი ადამიანები გარკვეულ წინააღმდეგობას მიწევენ, არ მაძლევენ გადაადგილების საშუალებას და ულტიმატუმს მიყენებენ. ეს ფაქტი ცხადია უსიამოვნოა და კარგია თუ კი ქვეითი პატრულირება ამ პრობლემას დაარეგულირებს დედაქალაქში. მომწონს, როდესაც ხედავ ქალაქში ამდენ პატრულის თანამშრომელს, რომლებიც ჩვენს უსაფრთხოებას იცავენ. მართალია, როდესაც მოვდიოდი საქართველოში სტუმრად ისედაც ვიცოდი, რომ უსაფრთხო ქვეყანაში ჩავდიოდი, თუმცა ახლა ამაში უფრო დავწმუნდი. ქვეითი პატრულები კი კიდევ უფრო სასიამოვნოს ხდიან ამ ქვეყანაში ჩამოსვლას, რადგან დაცულობის შეგრძნება მატულობს. ყოველ დღე ვხედავ შემთხვევას, როცა ეგრეთ წოდებული ციგნის ბავშვები დადიან ჯგუფებად და გუნდებად დადიან და ძალიან აწუხებენ ტურისტებს. მივარდებიან, შემოეხვევიან ფეხებზე და აცლიან ხან საფულეს, ხან რაც მოხდებათ. და ეს არის ჩვენი სახე, ეს არის ჩვენი სახლი. მე ვფიქრობ, რომ ამის უფლება არ უნდა მივცეთ ჩვენი ტურისტები შეაწუხონ და ვიღაცამ საქართველოზე თქვას ჩასულმა, რომ იქ საშინელება დამხვდა, იქ ჩასვლა არ შეიძლება. შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის ზაფხულის სეზონის გააქტიურების შესაბამისად ქვეით პატრულ ინსპექტორთა რაოდენობის გაზრდას გეგმავს, ხოლო საპილოტე პროექტის ეფექტიანობის შემთხვევაში მის განხორციელებას უკვე საქართველოს 9 სხვადასხვა ქალაქის ტურისტულ ლოკაციებში აპირებენ. ტურიზმი და უსაფრთხოება და ტურისტების უსაფრთხოება იქნება დღევანდელი ჩვენი სასაუბრო თემა, რომელსაც კომპანია Pirvelis მართულ პარტნიორთან ცოტნე ჯაფარიძესთან ერთად გავაგზავნებთ. სიამოვნებებს მადლობა, რომ გვეწეს სტუმრად. დავიწყოთ მთავარი თემით და სიუჟეტის თემით. რამდენად საჭირო და აუცილებელი იყო დედაქალაქში ქვეითი პატრულების, ეგრეთ წოდებული ტურისტული პატრულების ამოქმედება და როგორ ფიქრობთ, რამ განაპირობა ამ გადაწყვეტილების მიღება მთავრობის მხრიდან? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოგახსენებთ ჩემს რა თქმა უნდა, ზოგადად როგორც წამოწყება, კარგი წამოწყებაა ის, რომ ქვეყანაში იყოს მეტი დაცულობის შეგრძნება და ტურისტებმა და პირველ რიგში ჯერ მაცხოვრებლებმა და შემდეგ უკვე ტურისტებმა იგრძნონ თავი ქვეყანაში დაცულად. იმიტომ ეს ქვეყანა პირველ რიგში არის ჯერ ჩვენთვის, ჩვენ მაცხოვრებლებისთვის და შემდეგ უკვე ჩამოსვლებისთვის. ელემენტარული დაცულობის შეგრძნება, როცა არ გაქვს ქალაქში და ქვეყანაში, რაც შეეხება იმას, რომ მაგალითად გუშინ მოხდა სამწუხარო შემთხვევა ზებრაზე, მანქანამ დაუთმო, გაატარა მოსწავლე გადადიოდა, სკოლის მოსწავლე გადადიოდა ზებრა გადასასვლელზე და მეორე მხრიდან მომავალი მანქანა დაეჯახა ზებრაზევე ამ ადამიანს. ამ ბავშვს, როცა ქვეყანაში არ არსებობს ელემენტარული უსაფრთხო გადაადგილების პირობები, გინდათ ფეხით, გინდათ მანქანით, როცა არ არის გზების სწორად დახაზული, ეს ეხება როგორც ცენტრალურ ქუჩებს, ასევე მეორად ქუჩებზე, ხო საერთოდ ლაპარაკი ზედმეტია, საერთოდ დახაზული არ არის, არსად არანაირი თეთრი ნიშნულები და თეთრი ხაზები.
ასევე კიდაც პეკინი რაც გაკეთდა გარშემო და რაც შეიცვალა მანქანების მოძრაობის მიმართულებები, იქაც ის დახაზულები ძველი გზის მონიშნებია, რაც იყო აქამდე. როცა ეს ელემენტარული პირობები არ არის უსაფრთხოების დაცული ქვეყანაში, რომელ პატრულზე ვლაპარაკობთ და რომელ ქვეით ინსპექტორებზე ვლაპარაკობთ, რომ ისედაც ზოგადად არ არის დასრულების შეგრძნება და ყველა აბსოლუტურად ყველა ტურისტი, ჩემი ტურისტიც და სხვა უცხოელიც, რომელიც ჩამოდის ჩვენ ქვეყანაში, როცა ვეკითხები თუ რა არ მოეწონა და რა რითი დარჩა უკმაყოფილო ჩვენ ქვეყანაში ვიზიტით, რა თქმა უნდა პასუხი არის რომ ყველაფერი მას არ კარგად ჩაიარა, უამრავი საინტერესო რაღაც ნახეს, საინტერესო გამოცდილება შეიძინეს, საკმაოდ კარგად დახარჯეს დრო, გაატარეს დრო, მაგრამ ერთადერთი უარყოფითი რაცაც აღნიშნავს ტურისტების უმრავლესობა არის გზებზე სრული ქაოსი. მათ არ შეუძლიათ უსაფრთხოდ გადაკვეთონ ქუჩა. მანქანის ქირაობა ტურისტებისთვის ცალკე საფრთხეს შეადგენს, იმიტომ რომ მანქანების მოძრაობა არ ვიცი რომელ ქვეყანას უნდა შევადარო, საქართველოში რაც ხდება, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში, თქვათ, რუმინეთში, ბულგარეთშიც საკმაოდ დიდი სხვაობა არის უსაფრთხოების მხრივ თუ შევადარებთ. და ამიტომ ზოგადად როცა არსებობს ისედაც პატრული, არსებობს პოლიცია, არსებობს სტრუქტურა, რომელიც უნდა იცავდეს ჩვენს წესრიგს და ჩვენს უსაფრთხოებას ქალაქში და უნდა ასრულებდეს ჯერონად თავის თავზე დაკისრებულ მოვალეობას, რაღაც დამატებითი ტურისტული პატრულის შექმნა, რომ ტურიზმზე იყვნენ ორიენტირებულები და ტურისტულ ზონებზე და იქ მყოფ ტურისტების უსაფრთხოებაზე იზრუნონ. კი, კარგია, მაგრამ ზოგადად პოლიცია ისედაც არსებობს ქვეყანაში და ისედაც უნდა სრულდებოდეს მათზე დაკისრებული ვალდებულებები. დამატებით ამას დაარქმევენ ტურისტულ პოლიციას თუ პოლიციის ქვედანაყოფს, რომელიც იმუშავებს ტურისტებზე, ცოტა რაღაცა უცნაური მეჩვენება მე რა. ზოგადად უსაფრთხოებაზე უნდა იყოს პოლიცია პასუხისმგებელი მოქალაქეების და ტურისტების და ცოტა ანუ ერთი შეხედვით შეიძლება ითქვას, რომ ტურისტებს არც ისე უსაფრთხო ქვეყანას ვახვედრებთ, როდესაც საქართველოში ჩამოდიან. ხო, ძნელია ჯერ ამაზე ლაპარაკი, ჩვენ უკვე წლებია საკმაოდ კარგი იმიჯი გვაქვს საერთაშორისო ასპარეზზე, როგორც ერთ-ერთი უსაფრთხო ქვეყანა და თბილისი როგორც ერთ-ერთი უსაფრთხო დედაქალაქი, შედარებით ევროპის დიდ დედაქალაქებთან, რა თქმა უნდა თბილისი უფრო უსაფრთხოა, იმიტომ მადლობა ღმერთს ჩვენთან არ არსებობს ის ტერორისტული საფრთხეები, რაც არის თქვათ პარიზში, ლონდონში, ბერლინში და ევროპის დიდ ქალაქებში. და ძალიან კარგია რომ უსაფრთხო ქვეყნის სახელი გვაქვს, მაგრამ ეს იმიჯი ნელ-ნელა რატომღაც ილახება, იცვლება, იმიტომ რომ უსაფრთხოდ აქ ადამიანი თავს ბოლომდე ვერ იგრძნობს, რადგანაც აუცილებლად გახდა იმის, რომ შემოეყოთ ტურისტული პატრული, ესე იგი ეს მიუთითებს იმას, რომ ტურისტებზე და ტურისტებთან მიმართებაში იყო რაღაც პრობლემა და ამიტომაც გახდა ამ ახალი სტრუქტურის შექმნის განაპირობა თუ არა ის ახალი გადაწყვეტილება ბოლოდროინდელმა მოვლენებმა გულისხმობ ბასიანისა და გალერეის სპეცოპერაციას, რომელიც ტურისტთა უმრავლესობამ ტერორისტული აქტად აღიქვა. ხო, ეს კიდე მეორე მხარეა, მედალის მეორე მხარეა, როცა ვლაპარაკობთ ჩვენ ტურისტების უსაფრთხოებაზე და თუ გვინდა რომ მათი დაცულობა იყოს მაღალ დონეზე და მათი მნიშვნელობა აყვანილი იყოს ასევე ისეთ საკითხების სიაში, რომელიც ქვეყნისთვის არის გადამწყვეტი მნიშვნელობის, ძალიან სასაცილოდ მეჩვენება მე რომ ვლაპარაკობთ ტურისტების უსაფრთხოებაზე და ამ დროს ხდება რეიდი ღამის კლუბზე, ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ ღამის კლუბზე საქართველოში, რეგიონში და მსოფლიოში, ბასიანზე მაქვს ამ შემთხვევაში ლაპარაკი, ეს ადგილია სადაც მსოფლიოს უმაღლესი კატეგორიის არტისტები და მუსიკოსები ჩამოდიოდნენ და გვთავაზობდნენ თავიანთ მუსიკას ჩვენ ქართველებს და ასევე ჩამოსვლელ სტუმრებს. საკმაოდ მოიმატა აი წელს და თქვათ შარშან, წელს განსაკუთრებით მოიმატა საკმაოდ ახალგაზრდა ტურისტების რაოდენობამ, რაც ძალიან კარგია ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ტურისტების რაოდენობა ყოველ წლიდან წლამდე იზრდება, მაგრამ ძირითადად უმრავლესობა ტურისტების იყვნენ ყოველთვის უფრო მაღალი ასაკობრივის ზღვარის სტუმრები, ასე ვთქვათ, ხანშესული ხალხი. ბოლო პერიოდში უკვე წამოვიდა ტენდენცია, რომ ახალგაზრდები ჩამოდიან საქართველოში, ვთქვათ, პირდაპირ ამერიკიდან ჩამოდიან საქართველოში და ახლობთ თქვათ ერთი კვირით დასასვენებლად, იმიტომ რომ უკვე იმდენი კარგი გავრცელდებოდა აქამდე საქართველოს შესახებ, რომ ამატომატურად გამოიწვია ახალგაზრდა სტუმრებში ინტერესის ზრდა.
თქვათ 2018 წლის Lonely Planet-ის გამოცემაში საქართველოს დასახელებულია ერთ-ერთი მათ 10 ქვეყანას შორის, რომლებიც უნდა მოინახულონ ამერიკელებმა, იმიტომ რომ Lonely Planet-ი ამერიკული გამოცემაა. როცა გვაქვს ესეთის და როცა გვაქვს ასეთი ინტერესი სხვადასხვა ქვეყნებიდან და განსაკუთრებით მაღალ განვითარებული ქვეყნებიდან, რაც ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი უნდა იყოს, რომ მოვიზიდოთ მაღალ შემოსავლიანი სტუმრები, რომლებზეც შემოვაქვთ ფინანსებიც და ასევე ტურისტული კულტურაც ქვეყანაში. და უცბად ხდება ისეთი რაღაც, რომ ეს სტუმრები ძალიან ბევრი უცხოელი ყოფებოდა იმ დღეს ბასიანზე და გალერეშიც და უცბად ესეთი რაღაც გაურკვეველი სპეცოპერაციის მოწმეები ხდებიან. ყოველად მიუღებელი არის ეს ჩემთვის და ყოველად მიუღებელი უნდა იყოს ეს ნორმალურად მოაზროვნე ადამიანისთვის, რომ აი ესეთი სახით სტარდებოდეს სპეცოპერაცია ღამის კლუბში, როცა როგორც სახალხო დამცველმა აღნიშნა, ყველა ეს ნარკომოვაჭრე დაკავებული იყო სპეცოპერაციამდე რამდენიმე საათი ადრე კლუბის გარეთ. ესეთი მოვლენები რა თქმა უნდა ლახავს ჩვენ იმიჯს, პირიქით უარყოფითი და უკან გადადგმული ნაბიჯებია ტურიზმის განვითარების მიმართულებით და რა თქმა უნდა უსაფრთხოების შეგრძნებას ჩამოსულებში ესეთი მოვლენები პირიქით უფრო ჩაკლავს და უფრო უკან დაწევს მათ მოლოდინებს და რა თქმა უნდა სრული არ გაუჩნდება ჩამოსვლის. სხვადასხვა არტისტი ვინც უკრავდა ამ შავი პარასკევის დღეს ბასიანში, მას რომ კითხეს თუ რა იფიქრა პირველი რა აზრი მოვიდა, რა ხდებოდა მის თავს, როცა სპეცოპერაცია დაიწყო. მან აღნიშნა, რომ პირველ რიგში იფიქრა, რომ ეს იყო ტერაქტი. წარმოიდგინეთ დახურული სივრცე, სიბნელე, რაღაც ბეტონი და შეიარაღებული ნიღბიანი ადამიანები, აი სხვას რას უნდა ელოდო. ნუ ამ ხელ ძალიან დიდი შოკი იყო ალბათ ყველა იქ სტუმრისთვის, ადგილობრივისთვისაც და ჩამოსულისთვისაც. გეთახმებიცოდნე და ალბათ როგორ განვითარდება მოვლენები, მანამდე ისევ ქვეით პატრულზე გადავინაცვლოთ. როგორ ფიქრობთ, უფრო გიდის ფუნქციას შეასრულებენ თუ უფრო სამართალდამცავის ეს ადამიანები? ძნელია ახლა აქედან ჩვენას სიუჟეტიც ნახეთ და ის განცხადებები რაც გაკეთდა გუში თქვათ ზუსტად რა ფუნქციები დაიკისრება ამ ქვეით პატრულს. ჩემი აზრით ძალიან სწორი იქნება და სწორი პროექტის მიმართულება მიეცემა თუ ეს ტურისტული ინსპექტორები იმის გარდა რომ უნდა შეითავსონ რაც მათი მოვალეობა პირდაპირ უსაფრთხოება მოქალაქეების და ჩამოსულების, ასევე ძალიან კარგი იქნება თუ ექნებათ ელემენტარული მომზადება ცოდნა იმ ხრივ, რომ თქვათ რაღაც ელემენტარული გიდობის ფუნქციაც გაუწიონ ტურისტებს, იმიტომ რომ ტურისტი როცა უცხოელი როცა მიდის საზღვარგარეთ ნორმალურ ქვეყნებში, ასე ვთქვათ, და დადიხარ და ათვალიერებ ქვეყანას და ქალაქს, ყოველთვის პირველი ნათელი წერტილი როცა რამე გჭირდება არის პოლიციელი და საერთოდ ყველა ქვეყანაში, განვითარებულ ქვეყანაში ეს პრინციპი მოქმედებს. პოლიციელი არის ადამიანის ერთ-ერთი მეგობარი და დამხმარე და ნათელი წერტილი და როცა პოლიციელს ხედავ ქუჩაში, იმედით უნდა აღივსო და უნდა გქონდეს ნებისმიერი დახმარების მოლოდინი, როცა თქვა პოლიციელთან მიდიხარ. ან უბრალოდ შეიძლება მიხვიდეთ და სურათის გადაღებას თქმა პოლიციელთან, რაც ასევე დიდი პატევია ბევრ ევროპულ ქვეყანაში. პოლიციელობა ზოგადად და სამართალდამცველობა დიდ პატივს მოიცავს და ხალხის თვალში ყოველთვის მაღალი ავტორიტეტი და იმიჯით სარგებლობს და იმედია ჩვენთანაც მოახერხებენ რომ ეს იმიჯი დაიმკვიდრონ და არა უბრალოდ სადამსჯელო რაზმებად გადაიქცნენ და რაღაც უარყოფით შედეგი გამოიყოს შემდეგში. შეჯამების სახით მოკლედ რომ ვთქვათ, რა არის ჩვენს ქვეყანაში უსაფრთხოების მიმართულებით მთავარი გამოწვევები? უსაფრთხოების საკმაოდ ბევრი გამოწვევა დგას ქვეყანაში უსაფრთხოების მხრივ. პირველ რიგში აღსანიშნავია ის, რომ რეგიონალურად ჩვენი რეგიონი ზოგადად არის საკმაოდ თეორიულად საკმაოდ საშიში ზონა, როცა მეზობელი ქვეყნებს შორის არის ასე ვთქვათ გაყინული კონფლიქტი, აზერბაიჯანს და სომხეთს გულისხმობ და კონფლიქტური ტერიტორია. ასევე ჩვენ ტერიტორიაზე სამწუხაროდ საქართველოს ტერიტორიაზე არსებობს ორი აფხაზეთის და სამაჩაბლოს სახით ორი ტერიტორიული ერთეული, რომელიც არ კონტროლდება ჩვენი ქართულ საკონსტიტუციო რეჟიმში და ეს ანექსირებულია რუსეთის მიმართ, სადაც თავმოყრილია
საკმაოდ დიდი სამხედრო ძალა და შეიარაღება. Რა თქმა უნდა, ეს ორივე რეგიონი კონტროლს, რადგანაც ჩვენ კონტროლს არ ექვემდებარება, არის მზარდი რისკის ზონა. სულ რაღაც რამდენიმე კილომეტრში მთავარი ავტობანიდან დგას რუსული სამხედროები და რუსული სამხედრო ბაზაა. თეორიულად ეს დიდი გლობალურ საფრთხეებს რაც შეეხება არის ეს რეგიონული პოლიტიკური მდგომარეობა და ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა რაც შეეხება ოკუპირებულ ტერიტორიებს. რადგანაც ესეთი მძიმე რეგიონი გვაქვს, ასევე არ დაგვაუწყდეს რომ საკმაოდ ახლოს საქართველოსთან არის თურქეთის შემდეგ უკვე სირია, რომელიც დღესდღეობით ითვლება მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე ცხელ წერტილად. არც ისე შორს არის აქედან ერაყიც და ირანიც. ირანში არაფერი ხარ ისეთი არ ხდება დაპირისპირება დღესდღეობით, მაგრამ პოლიტიკურად იმდენი ინტერესი იკვეთება ჩვენ ქვეყანაში. ეს არის რუსული, თურქული, დასავლური, რომლებიც ასევე ჩვენ ვართ, ირანული, ძალიან ბევრი ინტერესის გადაკვეთა ქვეყანაში, რაც საქართველოს აქცევს ზოგადად საკმაოდ მაღალი რისკის ზონად, ასე ვთქვათ, უშიშროების სამსახურებისთვის. უამრავი სადაზვერვო საქმიანობა მიმდინარეობს საქართველოს ტერიტორიაზე, იმიტომ რომ უამრავი დიდი სახელმწიფოების კერძო სახელმწიფოების ინტერესების დაპირისპირება ხდება რეგიონულად კავკასიაში და შავი ზღვის აუზის ქვეყნებში. ამიტომ საფრთხეები საკმაოდ ბევრია. მადლობა ღმერთს რომ ჯერ კიდევ უსაფრთხო ქვეყანად ვითვლებით, მაგრამ თუ არ იქნება სწორი ნაბიჯები გადადგმული, ასევე ვთქვათ საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების და კონტრდაზვერვის მხრიდან ეს რისკი არის მაღალი ალბათობა იმის, რომ ეს რისკი გაიზარდა. ეს დადგეს და რაც პირველ რიგში მიაყენებს დარტყმას ჩვენ ყველაზე მზარდ სექტორს, მოგეხსენებათ საქართველოში ტურიზმის სექტორი არის ერთ-ერთი ყველაზე მზარდი და ერთ-ერთი ყველაზე შემოსავლიანი. ძალიან ბევრი ხალხია დასაქმებული ამ სფეროში. ძალიან ბევრი ხალხი პირდაპირ და ირიბად იღებს შემოსავალს და სარგებელს ამ სფეროდან. შესაბამისად, ამ სფეროს ჭირდება ძალიან გაფრთხილება და ასე ვთქვათ, სტრატეგიული ინტერესის სფეროს უნდა განეკუთვნებოდეს ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ეს არის სექტორი, სადაც ამ ქვეყანაში სადაც უმუშევრობა საკმაოდ პრობლემაა სამწუხაროდ კიდევ. ეს სექტორი საკმაოდ ეხმარება ხალხს, რომ დასაქმებულად იგზნონ თავი აქტიურ სეზონზეც და არასეზონზეც, იმიტომ რომ მთელ ქვეყანას მოიცავს ეს სფერო და უამრავი შემოსავლის გენერირებას ახდენს. ამიტომ სტრატეგიული მიმართულების სექტორი უნდა იყოს საკმაოდ მაღალი ყურადღების ზონაში ქვეყნის მმართველების მხრიდან. ძალიან დიდი მადლობა ცოტნე საინტერესო ინტერვიუსთვის. Travel-ის მმართველი პარტნიორი ცოტნე ჯაფარიძე იყო ჩვენი საქმიანი დილის ეთერის სტუმარი. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს უკვე მეორე დღე დაიწყო ქვეითი პატრულების სამუშაო გრაფიკის წარმატებებს უსურვებ მათ და მე ხვალამდე გებშდებებით. მადლობა მარიამს, მადლობა მის სტუმარს ძალიან საინტერესო საუბრისათვის. თუნდაც ჯაფარიძე Travel-ის მმართველი პარტნიორი სტუმრობდა საქმიანი დილის სტუდიაში. ჩვენ კი ამით ეთერს ვასრულებთ. ხვალდილის 8 საათამდე გებშდებებით. წინ ქალების ნარატივი გელოდებათ გვანცალაღიძესთან ერთად, რა თქმა უნდა, ზუსტად 3-ზე ბექაბაძიკაძე და რატო ჯალაღონია შემოგვერდებიან საქმის კურსის ეთერით. ბედნიერ დღეს გისურვებთ. დროებით.